საღამოშვიდობის მეცხრე არხი წარმოგიდგენთ ამბების შოუს. მე ვარ ირაკლი ჩიხლადე. იყავით მოვლენათა ეპიცენტრში. სისტემური მარცხი თუ არასწორად განხორციელებული რეფორმა, რა ხდება განათლების სისტემაში და ინიციატივა, რომელიც ახალ მემარჯვენეებს ეკუთვნით, მანენა ნაჭრებია რამდენიმე წუთში მოახსენებს თავის პოზიციას განათლების სისტემაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. სტიქია საქართველოში და შედეგები. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ჩაგვერთვება რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში და ბოლო ცნობებს მოგვაწვის თუ როგორ აპირებენ დაზარალებულებს დახმარება აღმოუჩინონ. რამდენად მიუკერძოებელი და ობიექტურია მედია საქართველოში? ჩვენ ამ თემას საათ მომდევნო საათში უნდა შევხოთ. ნათია როყვამომძა და სპეციალური რეპორტაჟი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი მამუკა ანდღულაძე კი ბოლო ცნობებს გვაწვის თუ სად რა დარღვევებია დაფიქსირებული. მანამდე ეთერი დაუთმოთ საინფორმაციო სამსახურს და სოფო ჩაკვეტაძე. საღამომშვიდობის სოფო. საღამომშვიდობის ირაკლი, მე მოკლედ რა დასვამთ ამ დროისთვის განვითარებულ მოვლენებს. Ერთი ცხოვრობის ამსახველი ფარული ჩანაწერებით 15 აგვისტომდე განადგურდება. ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში შეკრებილმა შესაბამისი კომისიის წევრებმა. კომისიის წევრების ინფორმაციით პირადი ცხოვრობის ამსახველი მასალების რაოდენობა ბოლო პერიოდში გაიზარდა და ამ დროისთვის 94 ფაილს შეადგენს. გარდა ამისა, ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით მომზადდება დებულება, რომელიც მთავრობის ხდომაზე გავა შემდეგ კი დამტკიცდება. 15 აგვისტომდე ჩვენ ამ მასალებს პირადი ცხოვრობის ამსახველი ინფორმაციას გავანადგურებთ. ერთი მეორე პროცესში ჩაერთვება ქალბატონ თამარ ქალდანი, რომელიც გახლავთ ინსპექტორი, ის გააკეთებს ანალიზს მასალების, მას ასე ვთქვათ, არანდევრულად ეწეხება, წარმოუდგენს კომისიას იმისათვის, რომ რაღაცა გარკვეული მონახაზი, სურათი არსებობდეს თუ რასთან აგვაქვს საქმე. განისაზღვროს კომისიის შემადგენლობა და მისი მანდატი. ეს უნდა იყოს მთავრობის დადგენილებით დამტკიცებული, როგორც ეს ბატონმა ტომას ჰამერბერგმა გვირჩია, და შესაბამისად მერე გადაწყდება უკვე თითოეული კომისიის როლი, ფუნქცია, კომისიის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესი. ერთ რამეზე შევთანხმდით, რა ძალიან სასიამოვნო პროცესია, რომ პირადი ძალიან ინტიმური ცხოვრების ამსახველი მასალის განადგურების შესახებ დაუყოვნებლივ უნდა იქნას მიღებული. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო იღებს პასუხისგებლობას, რომ ეს კადრები განადგურდეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თომას ჰამერბერგის რეკომენდაციების დიდი ნაწილი ფაქტურად უმრავლესობა არის გათვალისწინებული. გაზის გადასახადის განულება, ანტისანიტარიის მოწესრიგება, დატბორილი კოტეჯების აღრიცხვაზე აყვანა საცხოვრებელი ფართის საკუთრებაში გადაცემა და გაუქმებული სოციალური დახმარების აღდგენა. მოთხოვნებით ახალგორელმა და ლიახვის ხეობელმა დევნილებმა წერევანში საპროტესტო აქცია გამართეს. როგორც ახალგორის დამგებელი ზურაბ რათენაშვილი აცხადებს, დევნილთა მდგომარეობა მართლაც მძიმეა და სოციალური შემწეობის გაუქმებასთან დაკავშირებით რამგეობა დევნილთა სამინისტროს ოფიციალური წერილით უკვე მიმართა, რაც შეეხება გაზის გადასახადს. დევნილებს მხოლოდ იანვარ-თებერვლის დავალი ნება ჩამოაწერეს, დანარჩენი კი თავად აბონენტებმა უნდა გადაიხადონ. რაც შევკვირდნენ, გაზის გადასახადები ის გაგვინონ, თავენ დანაპირების შეასრულონ, ჩვენ დანაპირებს არ თავენ დანაპირების შეასრულონ. რატო არ მოდია, რატო არ, აი თვითონ რატო არ მოდიან ხალხთან, რატო გაწუიმი? ის კომპანია, რაც ამს დავალიანება, გადასცდება იმ ზღვარს ელემენტარულად და დროში აღარ იწელება და ის კომპანია ჭრის უკვე გაზის მიწოდებას. ამ შემთხვევაში ვინაიდან შესაძლებელი შეთანხმება არ უკვე მიღწეული მთავრობის დონეზე, ანიჭრება გაზიდან, ნუ ნერვიულობენ და ნუ განიცდიან. გამგებელს ალბათ გავხსებ პასუხს დღეს და გავგზავნოთ ამ წერილს და მე მგონი, რომ ჯობია, რომ მოხდეს ხელახალი გავლა შესწავლა ამ ოჯახებისა, იმიტომ რომ მართლა ბევრი ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ორი დოკუმენტი, ეს იქნება ადგილობრივი ორგანოების მიერ გაცემული, თუ ცენტრალური ორგანოების არანაირ მნიშვნელობა არ აქვს, რომელი უცხება მოგმართავს, მაშინ ის მოძრავი ქონება, რომლებიც არის საჩუქრის სახით გადაცემული, არ შევა დეკლარაციაში. თუ გვექნება ჩვენ იურიდიული საფუძველი, არანაირი პრობლემა არ იქნება. დაფინანსების მისაღებად საბურთალოს რაიონის ამხანაგობის თავმჯდომარეებმა ერთი კვირის განმავლობაში გამგეობას არსებული პრობლემების შესახებ უნდა აცნობონ. დია ხუროშვილის განცხადებით, საბურთალოს რაიონის გამგეობა მკაფიოდ გაწერილი პროექტებით იმუშავებს და იმ ამხანაგობების თავმჯდომარეებს, რომელთაც დღემდე ვერ მოახერხეს კორპუსის პრობლემების ნუსხისა და სამუშაოთა წარმოების გეგმა გრაფიკის წარდგენა დამატებითი ვადა მიეცემათ. ხუროშვილის თქმით, ამ ეტაპზე 400 პროექტი ხორციელდება, რომელთა თანადამფინანსებელიც გამგეობაა.
ასევე გულისხმობა გამგებლებს, ელიც ორ საბურთალოს რაიონის გამგეობა გადადის ბიუჯეტის დაგეგმის პროგრამულ რეჟიმში, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი პროექტი განხორციელდება უკვე წინასწარ დაგეგმილი პროექტების მიხედვით და შესაბამისად ამისათვის ჭირდება მოსახლეობას მომზადება. ჩვენ თითოეულ ამხანაგობის თავმჯდომარეს დაურიგეთ აი ამ შინაარსისა და ამ ფორმის გეგმა გრაფიკი, რომელიც ითვალისწინებს, რომ საჭიროებები უნდა ასახული იყოს ცალკეული თვეებისა და კვარტლების მიხედვით და შესაბამისად ეს განაპირობებს უკვე პროგრამული ბიუჯეტის მომზადებას. ნაციონალური მოძრაობა სტალინის ძეგლის გადატანასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის განცხადებას ეხმაურება. გიორგი კანდელაკის თქმით, გასული წლის აპრილში ახალი კონცეფციის პრეზენტაციის მიხედვით სტალინის მუზეუმი სტალინიზმის მუზეუმად უნდა გარდაქმნილიყო. პროექტის ფარგლებში უნდა შეცვლილიყო ექსპოზიციის შინაარსი, მუზეუმის მიზანი კი სტალინიზმის მსხვერპლთათვის პატივის მიღება გამხდარიყო. კანდელაკის თქმით, კონცეფციის შემუშავებაში უცხოელი სპეციალისტები მონაწილეობდნენ და ის გულისხმობდა ძეგლის გადატანას მუზეუმის რომელიმე ნაწილში და არა გატანას. Tu ce n-am zis, subrau, te-ai tăiat din meoră ze gada uitant. Machoris mișii maștabi, machoris huamize ze bicana pirobe simas, rom clauat muhteba, asupcat misi candide, bras ratcondari, stau șebelit, armaut geneli, da, tana șaule brevi, mi domrom, sa cartul și comunistului, țarsul, candide, baris, canonit axel. Ჯონდი ბაღათურია პრემიერის პოლიტიკიდან შესაძლო წასვლას უპასუხის მდებლო სარციელად აფასებს. ქართული დასის ლიდერის თქმით, მსგავსი გადაწყვეტილების მიღება საზოგადოების ჩართულობის გარეშე მიუღებელია. ბაღათურია არ გამორიცხავს, რომ ხელისუფლების ამ და სხვა ქმედებებს საპროტესტო არციები და რიდარეშე საპარლამენტო არჩევნების დანიშნვის მოთხოვნაც მოყვეს. გარდა ამისა, ქართული დასის ლიდერი დარწმუნებულია, რომ პრემიერ-მინისტრის პოლიტიკიდან წასვლა ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის რეიტინგზე უარყოფითად აისახება. ეს არის ჩემი შეფასება სრულად უპასუხისმგებლო სარციელი. Upasuchisgeblo gadasqvetileba da misi aseti gajghereba ro isi khalk sakitkhves eses ari pasuchisgeblobisgan tavis arideba shebamisat eses ari upasuchisgebloba premier ministrma aigo pasuchisgebloba da ketel unda inebos da sheasrulos premier ministris gadadgoma uerchvel uke garantirebulat nishnavs akhal saparlamento archivnebs imetoro ekhla ertia ukmaqopileba ertia natsmozdraobis didi tsarmadgeloba ras arakanonieli gzit იქნა შეკრებილი, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხალხმა ხმა მისცა პრემიერ-მინისტრს. პრეზიდენტობის კანდიდატი ნესტან ირთაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ირთაძე შიდა ქართლის რეგიონში მცხოვრობა ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრა დიალოგის რეჟიმში გაიმართა. ახალგაზრდებმა მასთან ქალაქებსა და რაიონებში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. ნესტან ირთაძემ შეხვედრის მონაწილეებს კონფლიქტების მშვიდობიანად არეგულირების განათლების სისტემისა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების შესახებ საკუთარი ხედვა გააცნო. Unde mă uismină tavat, rogor hedave nisini realuri probleme bis gadaceris mecanisme psimitom rom ucue cuens treb și cuens pirobeb și ibadeba da daibada sahal homozraoba daibada ahal gazuta lider tamozraoba da dresam darba și ucue armocindeba ramdenime umnișpelovanesi lideri romelic cuens guerdit ca acteleps am umnișpelovanes politicul proces și brțolas. David Redagam și dobebit sacit, romosat, iretli, cehlaze, daltmops, tavisi, gadacemis, dark oil nuts, samerelos, adat, ahecistic, mosavali, ganat, rura, gardamisa, moșlilia, infrastructura, ramaș, abepsaft, zarali, derul, rapid, abshele, supleba, tazarele, bulebis, tahmarebas, amișesa, capiratli, saubros, meti, švicatam, de dagam și dobebit. Didi madloba sopo, ჩვენ კი გავაგრძელოთ მთავარ თემებზე საუბარი. Ახალი მემარჯვენეები განათლების სისტემაში განსახორციელებელ ცვლილებებზე საუბრობენ. Კვალიფიციური პედაგოგების კადრების დეფიციტი, საუნივერსიტეტო განათლების კვალიფიკაციის მინიჭების და უწყვეტ პროფესიული განვითარებისა და ზრდის პროცესში დაშვებული შეცდომები არასათანადო დაფინანსების იყო განპირობებული. Აცხადებს მანანა ნაჭყებია პედაგოგთა სასერტიფიკატო გამოცდების შედეგებით უკმაყოფილოა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი. მისი თქმით, პედაგოგთა დიდმა ნაწილმა ზღვარი ვერ გადალახა. ზოგადი სურათის საჩვენებლად გეტყვით, რომ მათემატიკაში პედაგოგთა დაახლოებით 86%-მა ვერ გადალახა ბარიერი. Სამოქალაქო განათლებაში 82%-მა, ქიმიაში 91%-მა, ბიოლოგიაში 67%-მა, სახვით ხელოვნებაში 74%-მა, ფიზიკაში 96%-მა. ისტორიასა და გეოგრაფიაში შედარებით უკეთესი შედეგებია 57% და 49%. სისტემური მარცხი თუ არასწორად
მეტად განხორციელებული საგანმანათლებლო რეფორმა ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერი მანენა ნაჭყვია პირდაპირ ეთერში საღამოშიდობის ქალბატონ მანენა დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას და თქვენს ხედვას მაყურებელსაც გააცნობთ მოდით პირველ რიგში რატომ გახდა დღეს აუცილებელი საგანგებო ბრიფინგის გამართვა და გესაუბრათ იმ მარცხზე რომელიც განიცადა განათლების სისტემამ იმიტომ რომ წლების მანძილზე ახალი მემარჯვენეები ვაპროტესტებდით იმ ქაოტურ ცვლილებებს, იმ არასისტემურ ცვლილებებს და არასწორად ორიენტირებულ ცვლილებებს, რომელსაც ახორციელებდა ნაციონალური მოძრაობა და მაშინდელი განათლების სამინისტრო. გარდა ამისა, ყველაზე მთავარი პრობლემა მაშინაც და ეხლაც მეთვლი იყო ის, რომ განათლების დარგი არ ფინანსდებოდა სათანადოდ. რა თქმა უნდა, წინა ხელისუფლების პირობებშიც იყო გარკვეული მატება განათლების ბიუჯეტის, ამ ხელისუფლების პირობებშიც განხორციელდა, მაგრამ თუ ეს მატება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ძარგმა გარღვევა მოახდინოს, ასე თქვა და მკვეთრად წაიწიოს წინ, ცხადია, ესეც წყალში გადაყრილი თანხაა. ამიტომ ჩვენ დღეს საგანგებოდ ჩავატარეთ ბრიფინგი და მოთხოვეთ ახალ მინისტრს, განათლების სამინისტროს, ახალ ხელისუფლებას, რომ ისევე როგორც თავის დროზე ძალიან ბევრმა დღეს ძალიან წარმატებულმა სახელმწიფომ მოახდინა გარღვევა განათლების ბიუჯეტის ზრდის თვალსაზრისით, ისევე როგორც ეს მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტ რეიგანის დროს, ისევე როგორც ეს მოხდა კორეაში, ფინეთში, საქართველოსაც მართებს მსგავსი ნაბიჯი გადადგას. ეს არის ინვესტიცია, რომელიც ჩაიდება მომავალში. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ამხელა თანხების გაღება დღეს სახელმწიფო ბიუჯეტს უჭირს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ შესაძლებელია სახელმწიფო ბიუჯეტმა ეს თანხები გაიღოს. მით უმეტეს 140 მილიონი დაფინანსება იცით თქვენ, რომ მიიღო ისედაც განათლების სფეროსთვის სახელმწიფომ და ორჯერ გაიზარდოს განათლებისთვის გამოყოფილი სახსრები. შეგვიძლია თუ არა რეალურად ჩვენ დღეს ვისაუბროთ იმ ხარვეზებზე, რომელიც არსებობს თუ ეს ყველაფერი მხოლოდ ფინანსებს უკავშირდება? ფინანსებიდან ამოდის ყველაფერი, მაგრამ მხოლოდ ფინანსები რა თქმა უნდა არ არის ამაში დამნაშავე. ზოგადად წინა ხელისუფლებამ ვერაფერი გააკეთა იმისთვის, რომ პედაგოგის პროფესია პრესტიჟული გამხდარიყო და ელემენტარული რამ არის, იცით, როდესაც პედაგოგს, რომელიც არის მთავარი წარმართველი სწავლების პროცესისა, აქვს ნაკლები ხელფასი, ვინდერ მანდატურს, მე ეჭქვეშ არ ვაყენებ მანდატურის აუცილებლობა სკოლაში, ეს თავისთავად მიანიშნებს იმაზე, თუ რა დამოკიდებულებაა განათლება და განათლების დარგი, მასწავლებლობა, ეს პროფესია გახდა არაპრესტიჟული და სკოლის კურსდამთავრებულთა უდიდესი ნაწილი, რომელიც საკმაოდ კარგი წარჩინებული მონაცემებით გამოირჩევა და კარგად დაამთავრა სკოლა, უბრალოდ არც ფიქრობს, რომ სკოლაში წავიდეს. იმდენად არაპრესტიჟულია და არაპრესტიჟულია იმის გამო, რომ იქ ხელფასი ძალიან დაბალია. ამიტომ ჩვენ აი ასე 100 ლარის, 120 ლარის ზრდით პედაგოგების ხელფასებით ვერაფერს ვერ მივახწევთ. პედაგოგს ერთბაშად უნდა გაეზარდოს ხელფასი პირდაპირ კავშირშია იგივე ხელფასთან, თუნდაც საკონსტანტო გამოცდები, სადაც ძალიან ცუდი შედეგი აჩვენეს პედაგოგთა დიდმა ნაწილმა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ცხადია, ეს გამოიწვევს იმას, რომ სკოლაში წავა და პედაგოგად მუშაობას დაიწყებს ჩვენი ახალგაზრდობის საუკეთესო ნაწილი და ელემენტარული შედარება რო გააკეთოთ, იცით, ვისაც სკოლა მაღალი ქულებითაა დამთავრებული, იმათგან ალბათ საშუალოდ 5%-ის კი არაბარებს პედაგოგიურ სპეციალობებზე. ეს ერთი პრესტიჟი, ავტორიტეტი, მეორე სოციალური მდგომარეობა პედაგოგისა. პედაგოგი არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში, მაშინ როდესაც თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანაში მხოლოდ 33 რეგულირებადი პროფესია პედაგოგი, იურისტი და ექიმი, აი ამ რეგულირებად პროფესიას, იმას, რომ მათ პროფესიაში შესვლასთან დაკავშირებით გარკვეული ბარიერებია გადასალახი, უნდა მოვაყალოთ სათანადო სოციალური სტატუსი. პედაგოგის სოციალური სტატუსი უნდა იყოს თვითონ იმ პერიოდში, როდესაც ის არის დასაქმებული განსაკუთრებულად მაღალი და ასევე პენსიაში გასვლის შემდეგაც პედაგოგმა უნდა იცოდეს, რომ ის მიიღებს არაჩვეულებრივ პენსიას, არამედ მისი პენსია იქნება დამოკიდებული გარკვეულწილად ხელფასზე და იქნება ხელფასის გარკვეული პროცენტი. გარდა ამისა, იცი, თუ სკოლაში არ შემოვიდა მეცნიერება, თუ არ აღდგა ეს კავშირი მეცნიერებასა და სკოლას შორის, რომელიც ადრე იყო, თქვათ, საბჭოთა პერიოდში რაღაცნაირად მაინც იყო, დღეს აბსოლუტურად გაწყვეტილია. თუ ჩვენ ძალიან ძლიერი მოტივაცია არ შეუქმნით ახალგაზრდათაობას იმისთვის, რომ ისინი წავიდნენ სკოლაში, რა თქმა უნდა, ასე არაფერი არ გამოვა. ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ დიახ, დაასრულეთ. ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ პრაქტიკულად პედაგოგებს არა აქვს სათანადო თანხები იმისთვის, რომ
კონკურენტულ დაწესებულებებში გაიარონ ტრენინგები და მიიღო სათანადო ცოდნა და უწყვეტად ღებულობდნენ კვალიფიკაციის ამაღლების შესაძლებლობა კონდეთ უწყვეტად. Არა აქვთ ასევე ახალი ლიტერატურა, ახალი მასალა. Სოფლიოში გამოდის უამრავი ლიტერატურა, ვიდეო სახით, ციფრული სახით. Საქართველოს პედაგოგებისთვის ეს ყველაფერი მიუწვდომელია. Ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაკავშირებულია უზარმაზარ თანხებთან. Და მე ახალი მემარჯვენეების პოზიცია გავახმოვანებ, რომელიც ჩვენს პროგრამაშიც ჰქონდა ჩაწერილი. დღევანდელი 8% ნაცვლად ბიუჯეტიდან მინიმუმ უნდა გაორმაგდეს და უნდა გახდეს 16%, ხოლო მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, რომელიც არის 2.2%, მინიმუმ 5% უნდა გახდეს. Მე გეტყვით, რომ ევროპის წამყვან ქვეყნებში ეს მაჩვენებელი 5-დან 7%-მდე მერყეობს, არავერს ვამბობ ჩემს მიერ ჩამორთულ ქვეყნებზე, ფინეთზე, კორეაზე, სადაც ეს მონაცემი ბევრად მეტია და ამ ქვეყნებმა მიაღწიეს კიდევ ძალიან სერიოზულ წარმატებებს. Თუ ჩვენ გვინდა რომ ცოდნაზე დაფუძნებული საზოგადოება ქონდეს, მომდევნო 4 წელი უნდა გამოცხადდეს განათლების წლად. ეს გააჟნებთ ბრიფინგზე, თუმცა აპირებთ თუ არა კონკრეტული გეგმა, პროექტი დავშვათ იგივე განათლების სამინისტროს შესთავაზოთან დაგძელდეს საუბარი, რათა სწორედ ქვეყნისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ განათლების სისტემა იყოს. Წინა ხელისუფლების ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო სწორედ ის, რომ ისინი რეფორმებს ახორციელებდნენ დახურულად სპეციალისტების, პოლიტიკური პარტიების საზოგადოების ჩართულობის გარეშე. მე ვისურვებდი, რომ განათლების ახალი მინისტრი ბევრად გახსნილი იყოს ამისთვის. ჩვენ შესაძლებელია მართლაც ჩავერთოთ ამ პროცესში, პირველ რიგში ექსპერტები, სპეციალისტები, და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი სპეციალისტები გვყავს ჩვენ ამ სფეროში. თუნდაც ის კონცეფცია, რომელიც დაიდო, ეგრეთ წოდებული გიადვალის კონცეფცია, არის ძალიან მაღალი დონის დოკუმენტი, მაგრამ ამას ყველაზე მთავარი ნაკლი აქვს ის, რომ არ ახლავს ფინანსური გათვლა. ბუნებრივია, გიადვალი ამას ვერ გააკეთებდა, იმიტომ რომ ეს უნდა გააკეთოს სათანადო ორგანოებმა. დავსხდეთ ამ სპეციალისტებთან ერთად, მათი მონაწილეობით, მთავრობის ხდომაზე განვიხილოთ და მთავრობა მიიღოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც მე ფიქრობ, რომ რადიკალურად შემოაბრუნებს ქვეყანაში განათლების დონეს. თორე თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ საქართველო ერთ-ერთ ბოლო ადგილებზეა ყველა მაჩვენებლის მიხედვით, საერთაშორისო კვლევების მიხედვით, და ის, რომ არაპრესტიჟულია დღეს პედაგოგის სპეციალობა, ჩანს თუნდაც იმ კვლევიდან, რომელიც ჩაატარა განათლების მართვის საერთაშორისო ინსტიტუტმა, სადაც პედაგოგთა 67% ამბობს, რომ ის სიამოვნებით წავიდოდა, დათმობდა ამ პროფესიას უკეთესი არჩევანი, რომ გამოუჩნდეს. ამ დროს პირიქით უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს უნდა ქონდეთ სურვილი იმუშაონ სკოლებში მასწავლებლად. დიდი მადლობა, იმედია, რომ განათლების სამინისტროსთან შედგება თქვენი თანამშრომლობა და ძალიან კარგი იქნება, თუ მომდევნო 4 წელი გამოცხადდება განათლების წლად. განათლების სისტემაში საგანგებო ზომების მიღებაა საჭირო. თუ ახალმა მინისტრმა საკადრო ცვლილებები დაასრულა, სასურველია სერიოზული ყურადღება არამხოლოდ პედაგოგების კვალიფიკაციას დაუთმოს. სახელმწიფო ენის პრობლემა ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში შემაშფოთებელია. სანდრო კაკაბაძე ახალ ქალაქს მარნეულსა და გარდაბანს სტუმრობდა. ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ ვისაუბრეთ, თუმცა ვიდრე ეს საკითხი სახელმწიფოსთვის ერთ-ერთ პრიორიტეტად არ იქცევა, ამ საკითხზე ჩვენ არაერთხელ მოგვიწევს კიდევ საუბარი. მე ქართულად ვაფშე არ ვიცი. Паруски надо. Да школаში არ სწავლობთ, ანუ არ გისავლიათ, როცა დადიოდით? შეგსეთ, там როცა ჩემს როცა. Юра ვაასერა ხაცე. Зацецо инзика шест уна, есиш ти. Საერთოდ გესმის ქართული? Вообще. Сода არ გესმის. Что лапарако ქართულად? Рацен ინგლისურს. Ქართულად ლაპარაკო? Ქართულად ლაპარაკო? Ქართულად ლაპარაკო? Ара. Ара. Сена? Бевит цода. Цода ლაპარაკო. ახალქალაქის რაიონის სოფელ ბურნაშეთში ქართულად გასაუბრება რთული მისია. მეზობელ სოფელთან გამართულ საფეხბურთო მატჩზე სრულყოფილ ქართულად მოლაპარაკე ვერც ერთი ბურნაშეთელი ვერ ვიპოვეთ. ეს კარგად აწვიცე ის სიტყვები. Ну არნეს მის ფესს. რუსული კარგად იცი? რუსული ნუ კარგად არა, ისწავლე ტელევიზორში. სკოლის ასაკისა და სტუდენტების აბსოლუტური უმრავლესობა მხოლოდ სომხურად და რუსულად მეტყოლებს. Ну старики. Просебма უკეთესად იცი. ახალგაზრდებმა ცოცხა. ცოცხად вообще. ახალგაზრდებმა უარესად იციან ვიდრე უფროსებმა? Росля. უფროსებმა ჩვენზე უკეთესად იცი. ჩემი молодёжи. Мишкезаирасу. Сколько балов? Ирекляр. Мекиломайлере аранце. Мекило? А. Ага, ის. უფროს ბურნაშეთელებს ახალ ქალაქის ბაზარში შევხვდით. ქალაქში ქართული უფრო ხშირად ისმის.
Надо было узнавать погоду. Ну такой стало картон. Эна уцелели. Ума. А что дети? Паушебит квензе укатисат саубру, бен. Абара, чвензе укатисат. Хорошо. Савло, бен, чем и койла шури шури каргат саубру. Вот мне внуки, все хорошо. Учится, пишется. Ара Маратунианис шури шури санахават мис сопелши гауэм гзаурет. Бурнашети ахал калакидан да ахлоебит 20 километр зия. Картула тала пара, коп? Ара. Сайр, тот? Сайр тала лапара, коп картула? Ара. А, школа шарисал, да? Да. Школа шаргисал, я картула? А по-русски говоришь? Нет. По-русски тоже не говоришь? Только по-армянски? Да. Марту сам хурат лапара, коп? Ара, май интересы. Пишин? Там нет лица, ты смотришь, нет лица. Там нет лица. Вот по-русски знаешь. А умер. Погода. Равахатку, раваха. Картулат вообще ярится. Сайртар лапара, как картулат? По-русски можно. Ара Маратуниани, сахлис, по-наши саболо, друсулиени, соцодна дагух мара. Камарджио, вот он урод. Камарджио, чаму гакит кит. Садар, я бот кони шури шури. Ай, карис. Бабо, шени амаков, шени саулит, шени картули. Тави шпорт лапара, как картул, арт. Кикис. Кикис. Ара, цода, цода. Цода, цода. Да саулопц кола, ши картулс. Ха, киртам. Ки. Ки. А ше рогор гония, цода ханши, рагаца период, ши тави шпорт и саубреб картулат. Дишке, балым шорбиске, иси. Ити. Аре, мамолош, каргат и саубреб, рогор гония. Дишке, се добро целаве, шорбиске. Каргат. Да ше каргат саубреб. Ки. Рогор гония, мамолош, каргат и саубреб, ари камартулат, картулат и саубреб. Каркат. Армени Аратуниани 15 წლისაა და მე-9 კლასში სწავლობს. მას ქართულის გაკვეთილი ყოველდღიურად უტარდება. ბურნაშეთიდან მეზობელ აზაურეთის საშუალო სკოლაში გადავდივართ. სკოლაში დირექტორი და ქართული ენის ორი მასწავლებელი ხვდება. თქვენ როგორ გონია, შეცვლილი არის რამე ახლა სკოლაში? ანუ რადიკალური რამე ცვლილება არის? ქართულად არ ლაპარაკობ? არა. Картулат ველაპარაკობს. სკოლის დირექტორი არ ბრძანდებით? კი. რა უნდა უყოთ ამას, არ ვიცი. თუ ის პიტიანო ბრაცენ ლავსორი. რაშენ დორვას კარანცე და შადლავე, ლაფი მქირი ვერაე. ართენ რაცა. კიდე უფრო მაღალ საფეხურზე დგას ქართული ახლა. ჩვენ სკოლაში. ჩვენ სკოლაში ძალიან მაღალ საფეხურზე დგას ქართული მაგალითად. შეიძლება ქვემოთა სოფლებში დაბალ საფეხურზე იდგა, მაგრამ ამ სკოლაში მაღალ საფეხურზე დგას ქართული. რა მოსწავლე ყავს ახლა ქართულ მომაღლეს სასწავლებელში მსწავლელი. აპარაკობ ქართულ. არა. წერა? არ ვიცი ქართული ენა. არ ვიცი. ლაპარაკობ ქართულ. არა. აზაურეთის სკოლის მე-9 კლასელებიდან ქართულად საუბარი სულ რამდენიმე შეუძლია. მე ძალიან მინდა რომ ვისწავ ქართული ენა, ძალიან მიყვარს ჩემი სამშობლო საქართველო. ძალიან მინდა რომ თბილისში მე ვისწავლობ იორდიოლ ფაკულტეტში. ძალიან მინდა. და როგორ გონიათ, იქნები მზად იმისათვის რომ ჩავარო? დიახ. მე ყველაფერი ვაკეთებ რომ იქნები. იქნები. იყოს მზად. როგორ გონიათ, ქართული უნდა იცოდეთ? მე ძალიან მინდა ქართული როიცოდე. შენა? ენის ცოდნა სკოლის მოსწავლეებს ქართული უმაღლესი სასწავლებლების კარს უღებს. თუმცა იქ ერთეულები ხვდებიან. უმრავლესობა უმაღლეს განათლებას სომხეთში იღებს, რომელიც სოფლიდან სულ 1 საათის გზაზეა. ეს კი უკვე აზერბაიჯანის საზღვარია და ბოლო ქართული სოფელი ვახტანგისი. მოდი ნახოთ, აქ რამდენად ლაპარაკობენ ქართულად. გამარჯობა. ალაპარაკობთ ქართულად? ძნაა. საერთოდ? ქართულად ლაპარაკობთ? არა. არა? არ გესმით? ხო გესმით, ეხლა რას გეუბნებთ თუ არა? ქართულად ლაპარაკობთ იმ სოფელში? არის ცით კარტი. ცოტა. ვახტანგისში 90%-ამდე ეთნიკურად აზერბაიჯანელი მოსახლეობაა. თუმცა 10-ამდე ოჯახი ქართული წარმოშობის არის. სწორედ ეთნიკურად ქართველი ბიჭი გვეხმარება თარგმანში. მის გარშემო ბავშვებსაც ვინმე ქართულად ლაპარაკობს? ასანი ამ და უშახლად ვარ და შენცა ბილერ მიჯურზე.
Vogadele ma aici mazmuz bine. Magat va cepsa uite sa da sa da iti. Dragorgoli, arg cirde, ba cartuli. Natira. Te judezi la sfârșit. Da, zic. Ei, omul. Surul își Surabjuania sa სახელობის სკოლას, ქვემო ქართულ სადაკ ახეთში ქართული ენის 5 ცენტრი აქვს გახსნილი. ელმარ უმაროვი კურსებზე 3 თვეა დადის. Ო სკოლა არასაკმარისია. Არა, იმიტომ რომ ჩემ თან მაგალითად ჩემ თანაგლასელები მაგალითად სწავლობენ, ასე არიციან ქართულად ლაბარაკი. Ანუ აქედან შანს რომ ისე არასაკმარისია. Marneulis ქართული ენის სახლ სამჟამად მხოლოდ 1-15 კაციანი ჯგუფი ხავს. Ადმინისტრაციის განმარტებით მოსწავლეთა სიმცირე სიცხეში კონდიცირების სისტემის მოშლამ გამოიწვია. ცივ ახალქალაქის რაიონში ქართული ენის ცენტრი არ არის. Ახლა კი გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოში. სენაკში სიმშვიდეა, თუმცა ორი დღის წინ ძლიერი წვიმისა და ადიდებული მდინარეების გამო მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო. Საუბარია 40-მდე ოჯახზე. Ადგილობრივებს არ მიეწოდებოდათ ელექტროენერგია. დაზიანდა გზები. Სენაკში ზარალის დაცვლა თითქმის დასრულებულია. ზარალს ითვლიან კახეთშიც, სადაც ცეტყვამ რამდენიმე სოფელი მოსავლის გარეშე დატოვა. Დღეს დასავლეთ საქართველოში არსებულ ვითარებას რეგიონული განვითარების მინისტრი და ვიცე-პრემიერი გაეცნენ. დავით ნარმანია გვეტყვის რამდენად საგანგა შევითარება ასტიქის ზონაში. Საღამშვიდობის ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Როგორც ვიცით, თქვენ და ვიცე-პრემიერი ბატონ კახკალაძე იმყოფებოდით სენაკში გამართეთ საგანგებო შეხვედრა ადგილობრივ მთავრობასთან. Რამდენად რთული ვითარებაა და შესაძლებელია თუ არა უახლოეს პერიოდში სტიქის შედეგად მიყენებული ზარალი სრულად იქნას აღმოფხვრილი? Მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებლებს. Დღეს დილიდან ვედა ბატონი კახიკალაძე იმყოფებოდით სენაკში. დავათვალიერეთ უშუალოდ ადგილზე არსებული ვითარება. Რამდენიმე ძირითადი ქუჩა გავიარეთ, თვითონ უშუალოდ სახლში ვესტუმრეთ ადგილობრივ მაცხოვრებლებს და ვნახეთ ადგილზე სტიქიის შედეგად მიყენებული ზიანის მოცულობა. Პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ როგორც კი სტიქიასთან დაკავშირებით პირველივე ინფორმაცია შემოვიდა ჩვენ სამინისტროში, ჩემი მოადგილე და შესაბამისი ჯგუფი დაუყოვნებლივ ჩავიდნენ ადგილზე, სადაც დაიწყეს ადგილობრივ მთავრობასთან და შესაბამის სამსახურებთან ერთად მოსახლეობის დახმარების ღონისძიებები. დაუყოვნებლივ დაიწყო ზიანის დათვლა და მასთან დაკავშირებული სამუშები, საიდან გამომდინარეც გუშინ ჩვენ უკვე მოგვეწოდა პირველადი ინფორმაცია მიყენებული ინფრასტრუქტურული ზიანის შესახებ, რომლის მოცულობაც 800,000 ლარამდე იქნა დათვლილი. გუშინდელი მთავრობის ხდომაზე იქნა დაყენებული აღნიშნული საკითხი. ჩვენ მთავრობის ხდომაზე გამოგქონდა საკითხი წინა პერიოდებში სტიქიის სალიკვიდაციო თანხების გამოყოფასთან დაკავშირებით. ამიტომ, როგორც გადაუდებელი ღონისძიება, სენაკის სტიქიაც დავამატეთ და 800,000 ლარი გუშინდელი მთავრობის განკარგულებით იქნა გამოყოფილი უშუალოდ ადგილზე ინფრასტრუქტურული ზიანის აღსადგენად. ეს არის წყლის კოლექტორების გაწმენდის სამუშაოები, ეს არის ქუჩების გაწმენდასთან, სანიაღვრე არხების გაწმენდასთან დაკავშირებული სამუშაოების დაფინანსება. მანამდე ადგილობრივი ძალებით დაიწყო აღდგენითი სამუშაოები. Ძალიან სწრაფად იქნა მობილიზებული საგანგებო სამაშველო სამსახური, სენაკში განლაგებული სამხედრო ნაწილების წარმომადგენლები, რომლებმაც მოსახლეობის დაუყოვნებლივი ევაკუაცია. ბატონ დავით, თქვენ აღნიშნეთ, რომ თანხა უკვე გადაიგზავნა წვიმა და აღნიშნეთ, რომ თანხა უკვე გადაიგზავნა და დაწყებული აღდგენითი სამუშაოები. Რაიმე შეფერხებები ამ ეტაპზე რჩება? Იგივე პრობლემა მოსახლეობისთვის, თუნდაც ელექტროენერგია გზებზე გადაადგილება? ჯერჯერობით რა თანხაც იქნა გამოყოფილი გუშინდელი მთავრობის განკარგულებით, ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ ინფრასტრუქტურული ზიანის აღდგენას და არა მოსახლეობისთვის მიყენებული უშუალო ფიზიკური პირების ზიანის აღდგენის სამუშაოებს. იმიტომ რომ ფიზიკური პირების ზიანთან დაკავშირებით დამატებით არის სამუშაო, ამიტომ დღეს დასრულდება მოსახლეობის სახლებიდან შლამის და ასე ვთქვათ იმ მასის ამოღება, რაც შეიტანა წყალმა და ადიდებულმა მდინარემ, რაც გადმოვიდა.
ხოლო რაც შეეხება უშუალოდ დათვლის სამუშაოებს, ხვალდილიდან იმუშავებენ ადგილზე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ასევე ჩვენი სამინისტროდან რამდენიმე თანამშრომელი დილას ადრე იქნება გამოგზავნილი, იმისათვის რომ სამუშაო ჯგუფებში ჩაერთონ და გარდა ამისა ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ითხოვეს დღეს პროცესში ჩართოს, აიდან გამომდინარე ისინიც ჩაერთვებიან იმისათვის რომ შემდგომ კითხვები არ დაისვას არალის შეფასებასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ ესეთ რამეს, რომ შევისწავლოთ არსებული მდგომარეობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრ მედა ბატონი გახიკალაძე დღეს ვესაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე მას მერე რაც სრული სურათი გვექნება ფიზიკური პირებისთვის მიყენებული ზიანის მოცულობასთან დაკავშირებით მიღებული იქნება ადეკვატური გადაწყვეტილება ამ ადამიანების მხარდაჭერასთან დაკავშირებით. ფაქტი არის ის, რომ ძალიან ბევრი ოჯახი კიდევ ერთი კითხვა, ანუ ჩვენ საუბრობთ რომ ადიდან დინარე რაც შეეხება ელექტრო რომელმაც გამოიწვია დავშო ტერიტორიის დაკვირა, ხო არ განიშნება რომ ნაპირ სამაგრის სამუშაოების საკითხი დადგეს დღის წესრიგში, სადაც არის დასახმებული პუნქტი. აქ საუბარი არ არის მდინარეზე, აქ საუბარია ძირითად სანიაღვრე არხზე, რომელმაც ვერ გაატარა მოსული დიდი ოდენობით ნალექი და როცა მას უერთდება პატარ-პატარა სანიაღვრე არხები და ჯამში წარმოიქმნება წყლის დიდი მასა, ის ვერ ატარებს, იმიტომ რომ არის გასაწმენდი, გასაფართოებელი. გარდა ამისა, ზოგიერთ ადგილას გადის წყლის და გაზის პილები, რომლებიც ნახევრად კეტავს წყლის კოლექტორებს, აქედან გამომდინარე ეს სამუშაოების დამატებით მოსაწესრიგებელია, გადასაკეთებელია, რომ მთლიანად წყლის არხები გაიწმინდოს, გასუფთავდეს, რომ ანალოგიური ძლიერი წვიმების მოსვლის შედეგად არ დაიტბოროს ქალაქი. თუმცა ფაქტია, როცა ჩვენ დღეს ადგილობრივ მოსახლეობას გავესაუბრეთ, ისინი ადასტურებენ, რომ აი საკმაოდ ხანში შესული ადამიანები, რომ მსგავსი უხვი ნალექი მათ თავიანთი სოცხლის მანძილზე არ ახსოვთ. ანუ ძალიან დიდი წვიმები მოვიდა, რამაც გამოიწვია ეს ზიანი, პლუს ის, რომ გასაწმენდი იყო და დამატებით სამუშაოები იყო განსახორციელებელი არხებზე, ეს სამუშაოები ბოლომდე არ იყო გაკეთებული და დასრულებული. რაც შეეხება ელექტროენერგიის მიწოდებას, რაზეც თქვენ დასვით კითხვა, ელექტროენერგიის მიწოდება ეტაპობრივად აღუდგა მოსახლეობას, დღეს მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი იყო დარჩენილი და დღის განმავლობაში მათაც აღუდგებათ ელექტროენერგიის მიწოდება, ისევე როგორც წყლის მილი იყო დაზიანებული და ერთუბანს წყალი არ მიეწოდებოდა. დღეს ქუთაისიდან დამატებითი მასალები ჩამოიტანა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ, საიდან გამომდინარე მიმდინარეობდა სამუშაოები და დღეს ასევე წყლის მიწოდება იქნება აღდგენილი. აქედან გამომდინარე, ანუ ელექტროენერგიის მიწოდება, წყლის მიწოდება ამ ეტაპისთვის პრობლემას აღარ წარმოადგენს, ისევე როგორც პრობლემას არ წარმოადგენს მიყენებული ინფრასტრუქტურული ზიანის აღდგენის სამუშაოები. უკვე დაწყებულია ეს სამუშაოები და მე დღეს კიდევ ერთხელ მიუთითე ადგილობრივი სამსახურის ხელმძღვანელებს, რომ ტექნიკა რაც არის რეგიონში, მათ რომ დღესვე დამატებითი მობილიზება გააკეთონ იმისათვის, რომ რაც გასაწმენდია დროულად დაიწყოს გაწმენდითი სამუშები. ნაწილი ამ სამუშებისა უკვე ჩატარებულია და ფიზიკურად ძალიან ბევრი იშრომეს ჯარისკაცებმა, ისევე როგორც სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებმა, ისინი დღესაც მუშაობენ. ბატონ დავით, განსაკუთრებული აქცენტი არის გასაკეთებული ინფრასტრუქტურის სამსახური. გაზარალდა ასევე აღმოსავლეთ საქართველოს სტიქიის შედეგად კახეთს რამდენიმე სოფელი მოსავლის გარეშე დარჩა. ინფრასტრუქტურის კუთხით გაქვთ თუ არა ინფორმაცია რაიმე ზარალთან დაკავშირებით? ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ინფრასტრუქტურული ზიანი კახეთში მნიშვნელოვანი არ არის. მე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მაქვს ინფორმაცია, ისევე როგორც ჩვენი რეგიონული დეპარტამენტის წარმომადგენლები მუდმივად კონტაქტზე არიან. იქ არის ძირითადად სასოფლო სამეურნეო ზიანი, რასთან დაკავშირებითაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი სამსახურები მუშაობენ. მე ვესაუბრე ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრ რომელმაც მომაწოდა ინფორმაცია, რომ მათი წარმომადგენლები ადგილზე არიან და ისინი მუშაობენ ამ ზიანის დათვლასთან დაკავშირებულ საკითხებს. და ჩვენი საუბრის ბოლოს, ბატონ დავით, ვისარგებლებ შემთხვევით, რადგან თქვენ ეკონომიკის მიმართულებით ექსპერტი იყავით, სანამ მინისტრის პოსტს დაიკავებდით. დღეს სწორედ ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით არის აზრთა სხვაობა, რომ ეკონომიკის კუთხით ქვეყანაში არის საგანგაშო მდგომარეობა და ასევე საუბარია ივნისში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა მინიმუმ 0.8%-ის შეადგინა. რამდენად რთულად გვაქვს დღეს საქმე საქართველოში დავშოთ ეკონომიკის კუთხით?
მე ვერ ვიტყოდი რომ ეკონომიკის კუთხით საგანგაშო მდგომარეობა, თუმცა საინვესტიციო ნაკადები რაც შემოდის ქვეყანაში არასაკმარისია იმისათვის რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდეს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ბოლო წლების განმავლობაში ინვესტიციებზე მნიშვნელოვნად დამოკიდებული ეკონომიკა იყო და ეს პირდაპირ დაკავშირებული იყო როგორც მოსახლეობის დასაქმების საკითხებთან, ასევე საბიუჯეტო შემოსავლებთან, ეკონომიკურ ზრდასთან და ასე შემდეგ. წლის მეორე ერთი სტატისტიკა ტენდენციის სურათს არ გვაძლევს, თუმცა წინა პერიოდთან შედარებით ამ თვალსაზრისით გარკვეული გაუმჯობესებები იქნება, იმიტომ რომ წლის პირველი ნახევარი ყოველთვის შედარებით დაბალი ეკონომიკური აქტივობის პერიოდია, წლის მეორე ნახევარში ძალიან ბევრი სექტორი ეკონომიკისა აქტიურდება, იგივე მე ვიტყოდი ჩემ სფეროზე, ანუ ინფრასტრუქტურული სამუშაოები მასიურად გაეშვა მეორე კვარტლის ბოლოსკენ, მესამე კვარტლის დასაწყისში, ასევე ტურისტების მასამ საკმაოდ მოიმატა, მე მთელ საქართველოში მოძრაობ გამომდინარე ჩემი საქმიანობიდან და ბევრგან ძალიან ესეთი უხვი რაოდენობით ტურისტებს ხედავ და ტურისტების სტატისტიკა აშკარად გაზრდილია, ისევე როგორც სხვა სექტორები, ბუნებრივია, როცა წინა საარჩევნო პერიოდია, როცა გარკვეული კატეგორიის ადამიანები ჯერ კიდე აუცელებენ დეზინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკური აქტივობა ქვეყანაში არის დაბალი და ასე შემდეგ. ესეთ შემთხვევაში გარკვეული კატეგორია ინვესტორებისა მოლოდინის რეჟიმშია და თავს იკავებენ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს მდგომარეობა მალევე გამოსწორდება და ეკონომიკა ჩადგება ჩვეულ რეჟიმში. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დასავლეთ საქართველოში იმყოფება, ის ადგილზე ეცნობა სტიქის შედეგად მიყენებულ ზარალს, ასევე დასავლეთ საქართველოში იმყოფება ვიცე-პრემიერი კახი კალაძე. მოკლედ, რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უცხოეთ ახალი ამბების და ბიზნესის სიახლეები, რომელსაც თეა შველიძე წარმოგვიდგენს. თქვენ უყურებთ ირაკლი ჩიხლაძის ღია თამაშს, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და მოკლედ გეტყვით თურა თემებზე გავამახვილებ ყურადღებას რამდენიმე წუთში. ვიკილიქსის ინფორმატორ შესაძლოა 136 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯოს. რეპორტაჟ რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ. მომდევნო საათში კი უნდა გავიგოთ ავღანეთში რამდენად რთული ავითარება. საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევის მიხედვით მშვიდობიან მოსახლეობაში გარდაცვლილთა რაოდენობა 10,000-ზე მაღალია გასულ წელთან შედარებით. ახლა ეთერი დაუთმოთ ბიზნესის დროს, გვერდება თეა შველიძე. საღამომშვიდობის. ირაკლი, თურქები ბათუმში 40 სართულიან კომპლექსს ააშენებენ. უკრაინულმა საკონდიტრო კომპანიამ რუსეთში პროდუქციის მიწოდება შეწყვიტა რამდენიმე წამში. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტს მეოთხე კომპონენტი ლიზინგი დაემატა, რომელსაც საქართველოს სალიზინგო კომპანია და TBC ლიზინგი მოემსახურება. საწარმოებს შესაძლებლობა მიეცემათ 30-დან 600,000-მდე ლარის ღირებულების დანადგარები და სამრეწველო ხაზები შეიძინონ, რისთვისაც იპოთეკით უზრუნველყოფა არ მოეთხოვებათ. სალიზინგო საზღაური 15%-ია, თუმცა ლიზინგის მიღების გადასახდელი მხოლოდ 3%-ამდეა და კომპანიას დანარჩენი 12% ანგარიშზე უბრუნდება. შეღავათიანი აგროკრედიტის 4-ვე კომპონენტის ფარგლებში ამ დროისთვის სულ 61 მილიონი ლარის ესხია გაცემული. თურქული კომპანია ინშაატ სისტემი ბათუმში 40 სართულიან მრავალფუნქციურ კომპლექსს ააშენებს. კომპლექსის პროექტი, რომლის საერთო ფართი 68,000 კვადრატული მეტრი, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ უკვე დაამტკიცა. შენობის დიზაინს საერთაშორისო კომპანია ბორდვეი მოლეინი შეიმუშავებს. სასტუმრო ტრამპ ტაუერსა და რედისონ ბლუ შორის განთავსდება და მისი მშენებლობა 2016 წელს დასრულდება. პროექტის საერთო ღირებულება 60 მილიონი დოლარია. ვარნეულის სასურსათო ქარხანა ადგილობრივი ფერმერებისგან პომიდურის ჩაბარებას იწყებს. კომპანია ნედლეულის ნახევარ საკუთარი მინდვრებიდან იღებს. შესყიდვებს კი შაშადელი ფასით კილოგრამს 15 თეთრის ფარგლებში განახორციელებს. როგორც სასურსათო ქარხანაში აცხადებენ წელს, მთავრობისგან სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის მიუხედავად მოსავლის მოცულობა მნიშვნელოვნად არ გაზრდილა. შესაბამისად არც ფასები შეცვლილა. სურსათის ეროვნული სააგენტო ხორც პროდუქტების გადამამუშავებელი ქარხნების შემოწმებას იწყებს. როგორც სააგენტოში აცხადებენ, ზაფხულის სეზონზე ყველაზე მაღალი რისკის შემცველი სწრაფად მალფუჭებადი პროდუქცია. დღეს სურსათის სააგენტო თავისი საქმიანობის 6 თვის შედეგებზე გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ამ დრომდე უკვე 826 საწარმოს ინსპექტირება განხორციელდა. მათგან 136 დაჯარიმდა. სანქციების ჯამურმა ღირებულებამ კი 64,200 ლარი შეადგინა.
Informația uțhoti din Ucraina masa conditro compania Roșerma rusăci s-a cutare producției smiță de bășeț cu tamize zim tauri sanitari zgâna de unișen cozgan schade bagahta romel mați ucrainul șocoladi daiț una mașa ahmuceni lic a țero genul niftiere bebis benzap irenis camo. Compania ați schade psrom benzap irenis camo că neva euro ca și șiți chine badar tulia tan baușe bisa da ursule bistuis ca în cutunil producția și ahsan și navia rom roșens fabrică bitauad rusăci s-a asebe ungreța da litua și s-a dat ora sam de sahe obisnuit să conditrăm nazar samzadeps, da exportăm soplios od stat cu anasiga, cu să cușe găsesc neptima să trăm am tema standa ca și rebit cușin, ca găg eta gans xade ba unișencom interfaxtan sau barci interviu și tumtar ogurt chans ucrainelma, ucrainulma me conditrăma strapat muhdin es reagire ba am sac itxze da tavad vegan ats xade suari rusa cișeita nu sa cutari producția. Android stuiesc că ochiem să tarse boli bolo informațiam, xol droi obi tăgem și doba bit gădat semis meorenat el sărace, xebas ac ma uțan interesul tema guec ne bai sariz drism tawari economicuri intriga istatisticuri maciu ne blebi romelit dres gamu cuvânda dar romelit economicuri zrdis vartna xeba. Tedi madloba te ai media momdeno saatchi aset moçqanili ar iknebe vitsrom shvebuleba ginda tumtsa ai media adre tugian maits mogtseben akhla gavigot ra xteba utsqvetchi afganetchi mshvidobiani mosakhleoba mosakhleobashi mshveplis zrdeba gaeros angarishis mikhedvit bolo nakhavari tslis ganmalobashi 330000 adamianzia saubari rom aris daupuli 2500 meti ki dashavebuli organizatsiis monatsemebit es ritsqvi tsina tslis imave periodtan shedarebit 23 procenti taris gazrdili. Orieta certitudinii dăm de auganeti somsa atieta sovietim schiudobiani bogala chemis chorbla. Cairos monatseme bicine zletan şedare bitbaușe bicim schorbli 80% gaizarda. Dascunistan Ahmad samokalakom schorbli samuza 80% mii bocheta tau dascume magamuizuia. 100% sam tarobo jare bici operatieba. 80% ki orup crima şedake bima. Cairos misiis monatseme bitoriatas tametit listasat presidan Afganetchi atas samas tametim shudobiani mokalake daigupa. Oriatas khutas odzda tameti ki dashavda. Oriatas tormet eltan shedarebit daghupulta raodenoba 14%-it. Dashavebulta ki 28%-it gaizarda. Shudobiani mosakhleobis mskhvelpli ziritadat khalkhravalad adgilebshi teraktebs ukavshirdeba. Shudobian mosakhleobashi mskhvelplis shemtsirebas 2015 tsilidan varaudoben. Momovali tsilis bolos Afganetchi aisabis misiis dasrulebis shemdeg kveqanas koalitsiya ჯარები დატოვებენ. Უკვე დაწყებულია ძალაუფლების გადაცემის პროცესი. ივლისიდან ავღანეთის რეგიონების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობა ადგილობრივ ძალებს დაეკისრა. თუმცა 2014 წლის შემდეგ ვაშინგტონი ავღანეთში მცირე სამხედრო კონტინგენტის დატოვებას გეგმავს. ამ მიზნით ვაშინგტონსა და ქაბულს შორის მოლაპარაკებები გრძელდება. დარწმუნებული ვარ, რომ შევძლებთ ავღანეთში სტაბილურობის მიღწევა. შეერთებული შტატები ქაბულთან უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობას აგრძელებს, რომ ავღანეთის არმია საგარეო და საშინაო საფრთხეებს გაუმკლავდეს. ავღანეთს თანამშრომლობას ვთავაზობთ და იმედი მაქვს, რომ უსაფრთხოების სფეროში ორმხრივ შეთანხმებას მივაღწევთ. Uzaptxoebis sferoshi tanamshomlobis gasakhrmavelat Pentagoni Afganetis armiisatvis sahaero tekhnikis shezenas gekbavda. Tumsa Senatis sabiujeto komitetma samkhedro uqebis motkhovna ar gaitualitsira da kharjebis sheamtsira. Washingtons Kabulisatvis rusuli bichirmeti tipis vertfrenebi unda sheeskhida. Amerikuli mediis informatsiit rusuli samkhedro tekhnikis shezenaze Senatis mkhredan shezghudvebis datseseba taskunas ukavshirdeba romlis mikhedvitats Moskovi da Moskvos rejims siaragit amaragebs. Მეცხრეარხის უცხოეთის რედაქცია დღის სხვა საინტერესო ამბებს თუ როგორ ვითარდება მოვლენები ქვეყნის ფარგლებს გარეთ მომდევნო საათში დაუბრუნდება. ახლა კი კახეთში გადავინაცვლოთ საბავშვო ბაღი, სადაც ბავშვებს დაძინება რიგრიგობით უწევთ 8 ასაწოლი და 45 ბავშვი. მოკლედ რა ხდება სოფელ ომალოში, ამის შესახებ რეპორტაჟი მადონა ბატიაშვილმა მოამზადა. Ორი ოთახი პატარა სამზარეულო და 8 საწოლი 45 ბავშვისთვის. Საბავშვო ბაღში, რომელიც საზღვრისპირა სოფელში 2000 წელს გაეროს მხარდაჭერით აშენდა, საწოლში ძილი დასწრებაზეა. დანარჩენ 34 კი ძილი იატაკზე უწევს. შეგპირდნენ ამოგიტანთო საწოლებს, მაგრამ ფართის გამო ვერ ამოაქვთ. სხვა ბაღებში, სადაც არის ფართობი, შეიტანეს საწოლი. Საწოლები შეიტანეს და ჩვენთან არ არის ფართობი და ჩვენ ვითხოვთ მოშენებას, ოთახის მოშენებას, საძინებელი ოთახის მოშენებას ვითხოვთ და მოგვარდებოდა თუ მოგუშენებს ოთახს. ომალოს საბავშვო ბაღში მხოლოდ ფართი სიმცირე არაწუხებთ. თანამშრომლები ამბობენ, რომ მძიმე პირობების გამო სანიტარული ნორმების დაცვაც უჭირთ. საჭმელი და სასმელი წყალი შვილებისთვის მშობლებს სახლიდან მოაქვთ. საწოლების არარსებობის გამო კი ბავშვებს ბაღს ხშირადაც დენინებენ.
ar შეიძლება სხვა ბავშვის ნაწოლი იმაში რომ დავაწვინოთ ბავშვი მაგრამ გვიწევს იძულებულები ხდებით სკამებზე ეძინებათ ბავშვებს ზრავქნათ მეტი გამოსავალი არ არის მყავს ორი ბავშვი და მყავს და ხშირად ვერ მომყავს იმიტომ რომ არის საწოლების პრობლემა ხშირად სკამზე შედან მაგიდაზე თავსდებენ და ისე იძინებენ ალაზანი ჩამოდის ხანწყალი დიდდება სხვა სოფლების შორია ვერ მიყვან საზღვისპირა სოფლის პრობლემებით კავკასიის ხალხთა ინტეგრაციის ფონდიც დაინტერესდა. ფონდის წარმომადგენელი ამბობს, რომ პრობლემა დაზამთრებამდე თუ არ მოგვარდა, ზამთარში ბაღში ბავშვების ტარება ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება. არანაირი გათბობა მან არ არის ისე მშობლებს მოაქვთ ესე ვთქვათ შეშები ესეც რიგრიგობით, რა თქმა უნდა, როგორც ხდებოდა ადრე 90-იან წლებში. Могут регрегобит акт шешис печи. Ну, ეხა ზაფხულში არ ჭირდებათ გათბობა, მაგრამ რეალურად ზამთარში საკმაოდ გაუსაძლის პირობებია და თქვენ თვითონაც მიხვდებით ეხლა, როცა პატარა ბავშვი იატაკზე წევს, მას არანაირი საფენი არ აქვს, პირდაპირ იატაკზე წევს. ბალიშიც კი როგორც ეს ელემენტარული ბალიშიც არ აქვს. გამომდინარე აქედან რა რომელ გათბობაზე აქვს საუბარი. ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამბობენ, რომ ომალოს საბავშვო ბაღის პრობლემის მოგვარებას არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ფონდების დახმარებით აპირებენ. ჩვენ ფართობი არ გაგვაჩნია ომალოს ბაღში, რომ საკმარის რაოდენობა საწოლები რომ დავდგათ. და ალბათ უახლოეს ხანებში გადაზდება ჩვენ თანამშრომლობთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ფონდებთან, რომლებიც გვეხმარებიან და ეს ომალოს ბაღიც მიწოდებული გვაქვს ჩვენ ინფორმაცია და მათი დახმარებით ალბათ შევძლებთ ომალოს ბაღში ამ პრობლემის აღმოფხვრას. სექტემბერში საბავშვო ბაღში ბავშვების რაოდენობა 95-მდე გაიზრდება. ომალოში იმედოვნებენ, რომ მუნიციპალიტეტი მათ პრობლემას სექტემბრამდე მოაგვარებს, რადგან 95 ბავშვი შენობაში ვერ დაეტევა. Ორად ეს არის ერთ-ერთი პრობლემა საზღვისპირა სოფლის იმედია სათანადო ყურადღება მიექცევა. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში საათის მნიშვნელოვანი ამბებით და სხვა საინტერესო თემებით. ქანუყურებთ ირაკლი ჩიხლაძის ღია თამაშს და მომდევნო საათით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სანამ თავარ თემებს დაუბრუნდებით და სტუდიის სტუმრებთან ერთად განვიხილავთ. მანამ გავიგოთ რა არის 7 საათისთვის მნიშვნელოვანი სოფო ჩაკვეტაძე გვერდება. სოფო კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საღამოშიდობის მე მოკლედ რა დაცნობთ ამ დროისთვის რან ვითარებულ მოვლენებს. ევროპის საბჭოს წამებისა და ღირსების შემლახველი მოპყრობის საწინააღმდეგო კომიტეტი საქართველოში 2012 წლის საგანგებო ვიზიტის შემდგომ ანდარიშს აქვეყნებს. ანდარიში წამების საწინააღმდეგო კომიტეტი მიესალმება ციხეებში ფართომასშტაბიან ამნისტიას, თუმცა აღნიშნავს, რომ ციხეების გადატვირთულობისა და პატიმართა რაოდენობის ზრდის პრობლემა სრულფასოვნად ვერ გადაიჭრება ასეთი სახის განსაკუთრებული ზომებით. ციხეებში პატიმართა რაოდენობის შემცირების მდგრადი სტრატეგია უნდა შეიცავდეს ნაბიჯებს, რომლებიც უზრუნველყოფს თავისუფლების აღკვეთის, როგორც უკიდურესი ზომის გამოყენება. კომიტეტმა ასევე წარმოადგინა რეკომენდაციები გლდანისა და ქუთაისის ციხეებსა და სასჯო დახსრულების სისტემაში არსებულ სხვა პრობლემებზე, განსაკუთრებით სამედიცინო მომსახურებაზე. კომიტეტი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის მიხედვით თითოეული პატიმრის პირობები გაუმჯობესდება. დაპირისპირება კუსტობაზე მიმდებარე ტერიტორიაზე რესტორნის მშენებლობის გამომფლობელი კომპანიის წარმომადგენლებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის შელაპარაკება მოხდა. დედაქალაქის მცხოვრებლები კომპანია M ჯგუფის კორუფციული გზით ტერიტორიის მითვისებაში ადანაშაულებენ. მოსახლეობის ინფორმაციით ტერიტორიას შეპესე ოტიუმი ფლობს, რომელიც მთაწმინდის ყოფილი მაჟორიტარის არჩილ გერგენავას კუთვნილი კომპანიის M ჯგუფის საკუთრებაშია. თბილისელებმა დღეს ხეების ჭრაც გააპროტესტეს და ტერიტორიისთვის ისევ ლანდშაფტური სარეკრეაციო ზონის სტატუსის დაბრუნება მოითხოვეს. M ჯგუფში კი აცხადებენ, რომ აღნიშნული ტერიტორია ღიად საჯარო ტენდერის პირობებში შეიძინეს, ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებას კი პირნათლად ასრულებენ. კომპანია კუსტბის ტერიტორიაზე საოჯახო რესტორნის აშენებას გეგმავს. მოთხოვნა ესეთი, დაუბრუნდეს ამ ნაკვეთს ის სტატუსი, რა სტატუსიც ჰქონდა სანამ გაიყიდებოდა
და დაუბრუნდეს ინვესტორს ფული, რომელმა ეს ფული მოახმაროს სადმე სხვა ადგილს. აქ რესტორანი ჩვენ მოსახლეობას არ გვინდა. ჩვენს ტერიტორიაზე შევიზინეთ ღია აუქციონის წესით, სადაც გადავიხადეთ ამ ტერიტორიაზე 650,000 ლარი და არა 240 ლარი, როგორც აქამდე იყო ნათქვამი, და ამ შესყიდოს მოყვა ასევე თავისი ვალდებულება, რომ ამ ტერიტორიაზე უნდა დახარჯულიყო 1,900,000 ლარი, გაკეთებულიყო არა ქართული ტრადიციული რესტორანი, არამედ საოჯახო ტიპის მოსასვენებელი კომპლექსი, არაფრის გაჩეხვა არ ხდება. აქ ძირითადად არის ბუჩქები და ხეებსაც ხედავთ, რა თქმა უნდა, არც ერთი ხე არ იჩეხება და არ იჭრება. აქ არის ლაპარაკი ბუჩქების გადარგვაზე სხვა ადგილას, რომ ამ ბუჩქმა იქ სხვაგან გაიხაროს. კუდარში უმაღლესი განათლების რეფორმასთან დაკავშირებით სემინარს ბრემენის უნივერსიტეტის პროფესორი ტასილო შმიტი ატარებს. უცხოელმა ექსპერტმა ყურადღება საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების მიზნით საუნივერსიტეტო მოწყობის საკითხებზე გაამახვილა. სემინარის მუშაობაში მონაწილეობა განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ მიიღო. სემინარში საქართველოს უმაღლესი სასწავლებლის რექტორები, ადმინისტრაციის ხელმძღვანელები, მეცნიერებათა ეროვნული აკადემიისა და განათლების კომიტეტის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. განხილული თემები ძირითადად უნივერსიტეტების ავტონომია, სახელმწიფო უნივერსიტეტების სამართლებრივ ფორმებს, მათ დაფინანსებასა და ადმინისტრირების სისტემას შეეხო. ვისაუბრეთ უნივერსიტეტების ავტონომიაზე და იმაზე, თუ როგორ უნდა აისახოს ავტონომია უნივერსიტეტების მუშაობაზე. ამას გარდა განვიხილავთ, როგორი მოდელები არსებობს გერმანიაში საუნივერსიტეტო მოწყობის მხრივ და როგორ ხდება მართველობის ლეგიტიმაცია და არჩევა. ფიქრობთ, ჩვენი გამოცდილების გაზიარება ხელ შეუწყობს საქართველოში საგანმანათლებლო რეფორმის გაუმჯობესებას. სემინარი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არ არის ერთი სემინარი, დაგეგმილია კიდევ მრავალი ასეთი სემინარი. ეს ემსახურება ზუსტად იმ არსებული ევროპული და ამერიკული გამოცდილების გაზიარებას, რაც შეგვინდა, რომ იმ საკანონმდებლო პაკეტში გავითვალისწინოთ და რეალურად ამაზე ავაგოთ ჩვენი საკანონმდებლო პაკეტი უმაღლესი განათლების შესახებ კანონზე მოქვს საუბარი, რომელთაც წარდგებით პარლამენტის წინაშე სექტემბერ-ოქტომბერში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები სასწავლებელში ფინანსურ შემოწმებას ითხოვენ. გიორგი ყიფიანი და ლალი ხიხაძე აკადემიური საბჭოს შეცვლის მოთხოვნით გამოდიან. პროფესორები უნივერსიტეტში რეფორმის აუცილებლობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ აკადემიურმა საბჭომ ნულამდე დაიყვანა სახელმწიფო უნივერსიტეტის ავტონომია. მათი თქმით, უმაღლეს სასწავლებელში შეზღუდულია საჯაროობაც და უმეტესი დოკუმენტაციის მოპოვება ფაქტიურად შეუძლებელია. აკადემიური საბჭოს მიერ ბოლო წლებში განხორციელდება მთელი რიგი ცვლილებები, რომლებიც ფაქტობრივად ნულზე დაყავთ უნივერსიტეტის ავტონომია, რადგან ის აუქმებს თქვა პროფესორების მონაწილეობას უნივერსიტეტის მართვაში. უნივერსიტეტში გაუქმებული აპელაციის ეს გასაჩივრების სამსახური, რაც არის ადამიანის უფლების შეზღუდვა. უნივერსიტეტში მიმდინარეობდა პოლიტიკური დევნა ყველა იმ ადამიანის და პროფესორის მიმართ, ვინც ოდნავ მაინც რაღაც განსხვავებულ ასს გამოხატავდა. იქ პრეზიდენტობის კანდიდატმა თეიმურაზ ბობოხიძემ თემთაზე მდებარე 152 სკოლაში შესახლებული სოციალურად დაუცველი ოჯახები მოინახულა. ისინი 10 თვის წინ თვითნებურად შეიჭრნენ სკოლაში, ახლა კი გასახლება ემუქრებათ. ბობოხიძემ მოსახლეობას დაპირდა, რომ პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში სოციალურად დაუცველებს საცხოვრებელ კორპუსებს აუშენებს, რომელიც სახელმწიფო ბალანსზე იქნება. სოციალურად დაუცველები საცხოვრებლის დატოვებას არაპირებენ და დენელთა სამინისტროს ფართით დაკმაყოფილებას თხოვენ. უნდა დაკმაყოფილოს დენელთა სამინისტრომ თვითეული ადამიანი. თვითეული ადამიანი, ვინც აქ ცხოვრობს. და არა დევნილთა დევნილები. დევნილები ჩვენც ვართ ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გავალთ, აქ მოხდება ძალიან დიდი სისხლის ღრა. არ არსებულია, არავინ არ გავა აქედან. სახელმწიფოს მიერ უნდა მოხდეს აშენება კორპუსის ან გარკვეული სახლის, სადაც მოხდება ამით დაკმაყოფილება. ჩვენი პრეზიდენტობის შემთხვევაში სწორედ ეს საკითხები წამოიწევა. პირველ საკითხად, რაც უნდა მოგვარდეს. თუ სხვანაირად არ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული პრობლემა, შეიძლება ძალიან ცუდად გადაეზარდოს და უმართავი სიტუაცია მოხდეს საქართველოში. ამით მედროვებით გემშვიდობებით, თქვენ წინდელი დღია თამაშის მეორე ნაწილი ერთმანეთ შეხვდებით 12 საათზე დღის ბოლოს საინფორმაციო გამოშვებაში. ეს ყო სოფო ჩაკვეტაძე, ჩვენ კი გავაგრძელოთ დღის მთავარ თემებზე საუბარი. ვიკილიქსის ინფორმატორს ბრედლი მენინგს 136 წლიანი პატიმრობა ემუქრება. მერილენდის სამხედრო ტრიბუნალმა 25 წლის ამერიკელი სამხედრო 20 პუნქტით დამნაშავე ცნო. ვიკილიქსის დამარსებელმა ჯულიან ასანჟმა მენინგის განაჩენი დაგმო და აღნიშნა, რომ ამით საშიში პრეცედენტი შეიძლება შეიქმნას.
Ertros Americis prtqinvale gonebat tsodebuli dazvervis samsakhoris 25 tslis analitikosi Bradley Manningi sheertebuli shtatebis samkhedro tribunalma 20 punktis mikhadvit damnashavetsno. Sakme ekheba Wikileaksisatvis 700000-amde saidumul dokumentis gadatsemas. Gamodziebis mikhadvit masalebs shoris amerikeli diplomatebis mimozera da Irakshi amerikeli jariskatsebis samkhedro danashavulis samsakhvali videokadrebitsa. Samkhedro mosamartlem Bradley Manningis umdzimesi mukhli moukhsna, romelis mtris dakhmarebas gulisqobs da samudamo patimrobas itvalistinebs. Amis miuhedavat Wikileaks-is informatorš 36 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Sasamartlos verdikti dges gakhteba tsnobili. Manningis ganachins gamoekhmaura Wikileaks-is damfuznebeli Julian Assange. Mas sasamartlos gadaqvatilebas usamartlo da subyektori uzoda. Manningis saktsieli ki gmirobat sheaphasa. Hey Bradley Manning. Bradley Manningis mamkhilebelma dokumentema samkhedro danashaulebi gamoavlina arabul samqaroshi revolutsiebi gamoizvo da demokratiul reformebs chauqara sapudzveli. Manningis sakmis sakhipato pretsendentia da eronuli usaptqobis ekstremizmis magalits tsarmoadgens. Usamartlo ganacheni unda gaukhmdes. Sazogadoebisatvis ceshmarti informatsiis mitsodeba danashaulad ar unda itvlebodes. Bradley Manningis moghalate cheratsqas bevri amerikeli aretakhveba da qopili samkhedro mosamsakhuris saktsiels gmiroba da patriotizma tapasebs. Manningis mkhardamcherema Marylandis shtatshi Fort Meade-is bazastan aktsia gamartes. Sasamartlo Manningis ver daumtkitsa rom misi mokmedebis mizani mtris dakhmareba iqo. Dges gairkveo ramdinat samartlienia samkhedro sasamartlo. Imedi gvaqs samartali gaimarjobs da mas samudamo patimrobas ar miushjian. Bradley Manningis nairi adamianebi rom ar artsebobden khelisuflebis sakmianobis shesakheb simartles verastros gavigebdit. Manningis kmedeba demokratiis natsilia. Ეს ისტორიული სასამართლოს ვერდიქტი სერიოზული გაფრთხილება იქნება ჯულიან ასანჟისა და ედვარდ სნოუდენისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ენგის მიერ შეერთებული შტატებისთვის ზიანის მიყენების მტკიცებულება არ არსებობს, ყოფილ სამხედრო მოსამსახურეს გისოსებს მიღმა ათობით წლის გატარება ემუქრება, რა ძალიან საშიშ პრეცედენტს შექმნის. ასეთია ენგის საქმეზე ექსპერტების მოსაზრება. Ხდება თუ არა მედიაში უხეში ჩარევა ჩვენ ამ თემაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ მამუკა ანდღულაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი შემოგვერთება და ასევე ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვას რომ დაგველოდეთ ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში უყურებთ ირაკლი ჩიხლაძის ღია თამაშს რამდენად მიუკერძოებელი და ობიექტურია მედია დღეს პოლიტიკურ ცვლილებებთან ერთად გაჩნდა ილუზია რომ ჟურნალისტების საქმიანობაში არავინ ჩაერეოდა თუმცა უმაღლესი ხელისუფლების კონკრეტულ წევრთა სურვილი პრობლემის მოსაგვარებლად საკმარისი არ აღმოჩნდა როგორ ჩანს მოხელეთათვის არასასურველი თემით მედიის დაინტერესების შემთხვევაში მათ აგრესიული ინსტინქტები ამოძრავებთ. დღეს განვიხილოთ აჭარელი საჯარო მოხელეების და ჟურნალისტების არც თუ ისე სახარბიელო ურთიერთობა. გავიგოთ რომელი უწყება ყველაზე დახურული და რა პრობლემების წინაშე დგანან ჩემი კოლეგები აჭარაში, რომელთა ერთ ნაწილს პროფესიული რეპუტაციის შელახვის გამო სასამართლოში სარჩელი აქვს შეტანილი. აჭარაში დღეს უმუშევარ ჟურნალისტთა რიცხვიც გაიზარდა, რომ აღარაფერი ვთქვათ ოფისის გარეშე დარჩენილებზე და მოხალისე სებზე. ნათია როყვა გვეტყვის სად გადის ხვარი მედიასა და მოხელეებს შორის. Აჭარაში ჟურნალისტებს ყველაზე მეტად ინფორმაციის მიღება შინაგან საქმეთა სამინისტროსგან უჭირთ. გაზეთ ბათუმელების რედაქცია საჯარო ინფორმაციის მიღება შინაგან საქმეთა სამინისტროსგან სასამართლოს გზით ცდილობს. ნანა კვაჭაძე გაზეთის რედაქტორი რეგიონიდან ცენტრალურ ხელისუფლებაში გადამისამართების ტენდენციაზე საუბრობს. რეგიონში შემიძლია ვთქვა, რომ ისევ პრობლემა არის გადამისამართების საკითხი, რაც არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი ჟურნალისტებისთვის ზოგადად. ანუ ეს არის, როდესაც ერთო ადგილას რეკავერთ უწყებაში და გიშვებენ შემდეგ მეორე ადგილას, მესამე ადგილას და ეს ჯაჭვი ფაქტობრივად ბოლოს მაინც მიდის თბილისში და აღმოჩნდება, რომ თბილისში არიციან და ბუნებრივია, რომ არიციან, რა ხდება მაგალითად აჭარის რომელიმე მუნიციპალიტეტში. ირინა ყურუ აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის უფროსია. ის ამ თანამდებობაზე არჩევნების შემდეგ 1 დეკემბერს დაინიშნა. არჩევნების შემდეგ აჭარის ტელევიზიის სტატუსი შეეცვალა. მთავრობის აქვეუწყობო დაწესებულებამ ახალ საზოგადოებრივი მაუწყებლის დაქვემდებარებაში. თუმცა ახალ წლამდე, ანუ მანამდე, სანამ საზოგადოებრივ მაუწყებლას ახალი ბიუჯეტი დაუმტკიცდება, ტელევიზიას ისევ აჭარის მთავრობა აფინანსებს. საინფორმაციო უფროსი ამბობს, რომ საჯარო ინფორმაციას აწვდიან. რომ გითხრათ ახლა, რომ ძალიან თავისუფალი გავხდი, ან პირიქით ძალიან შევიზღუდე, ესეც არ ყოფილა. მე მაგალითად აჭარის ტელევიზიაში ორჯერ მქონდა შემთხვევა, როდესაც საჯარო ინფორმაცია გამოვითხოვეთ.
ჩეულებრივ კანონის შესაბამისად 10 დღის ვადაში მოგვაწოდეს. Ნუ იქი ოცდომილება დავშვა, ჩვენ რაღაც ძალიან დეტალურად ჩაშლილი ინფორმაცია გვინდოდა და ასეთი დეტალური პასუხი არ მოვიდა, მაგრამ ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ დაგვიმალეს საჯარო ინფორმაცია. ეს ტელერხე 25-ის ოფისია ბათუმში. ჯაბანანიძე ისევ ყოველდღე პოლიტიკურ ტოკ-შოუს აკეთებს. ყველაზე დახურულ და ღია უწყების ჩამონათვას კი ასე აკეთებს. ჩემი დაკვირვებით ყველაზე ღია უწყებად რჩება ჯანდაცვის სამინისტრო. ამ უწყებაში არც ერთხელ არ უთქვამ ჩვენთვის ვერ ყოფილიყვნენ გადაცემა დიალოგის სტუმარი. ყველაზე დახურულად რჩება უმაღლესი საბჭო და მის თავმჯდომარე კონკრეტულად ავთანდილ ბერიძე. ნუ ცალკეული დეპუტატები სტუმრობენ ჩვენთან გადაცემას, მაგრამ თავად ავთანდილ ბერიძე უმაღლესი თავმჯდომარე არც ერთხელ დიალოგის სტუმარი არ ყოფილა მას შემდეგ, რაც ის გახდა უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე. ასევე არის დახურული უწყება ეკონომიკის სამინისტრო დავით ბალაძე. ნატა იმედაიშვილი ბათუმში რადიო თავისუფლების ჟურნალისტია. არჩევნების შემდეგ კი რეგიონში ჟურნალისტების შემცირებას ასე ხსნის. რა თქმა უნდა, ბიუროების შემცირება, ჟურნალისტების ჯგუფების, გადამღების ჯგუფების შემცირება, ეს მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ არჩევნებამდე მოითხოვდა საჭიროება, არსებობდა იმისა, რომ ჟურნალისტიკა დაუპირისპირდა, მაშინ შესაძლოა ეს ძალიან ცუდი იყო, შესაძლებელია ეს აღიქვან როგორც მხარეთ, მაგრამ მაშინ უპირისპირდებოდა იმ რეჟიმს, რომელიც არსებობდა საქართველოში. და რაც შეეხება ახლა არჩევნების შემდგომ პერიოდს, მე მიმაჩნია, რომ სიკეთეები უფრო მეტია, აი ტენდენცია სასიკეთო უფრო მეტია იმ თვალსაზრისით, რომ არ შემცირებულა თქვა ტოკ-შოუების რაოდენობა. არჩევნების შემდეგ აჭარაში მაესტროს ბიუროს მუშაობა შეაჩერეს. მიზეზი ჟურნალისტებისთვის უცნობია. პრინციპში მაისის შემდეგ აღარ ვარ რეგიონალური ბიუროები მაესტროსი. აი ამ ოფისში ვიყავი დაახლოებით 1 წლის განმავლობაში. შემდეგ უკვე მაისში გვითხრეს, რომ ბიუროები იხურება და ჩვენ გაგვიშვეს შვებურებაში. არასტაბილურობის მიზეზის გამო მაესტრო ჟურნალისტის სოფურ შხენტი ახლა აჭარის ტელევიზიის მიერ გამოცხადებულ კონკურსში იღებს მონაწილეობას. როდესაც მოულოდნელად გეუბნებიან ყოველგვარი წინაპირობის გარეშე, რომ ბიურო იხურება, თან არ გეუბნებიან რატო და როდის გაიხსნება, ბუნებრივია გიჩნდება განცდა, რომ სასურველია სხვა მედია საშუალებაში გადახვიდე, რომელიც ამ თვალსაზრისით მაინც გაცილებით სტაბილური არის, ანუ კონტრაქტი კი ფორმდება რაღაცა პერიოდში და იცი, რომ მოულოდნელად თქვა ტელევიზიას არ დახურავენ. სააგენტო ინტერპრეს ნიუსის ჟურნალისტი ნინო ხოზრევანიძე ყოველდღე დილის 10 საათზე ბათუმში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მიდის. ახალ ამბებს სააგენტოს აქედან აწვდის. უკვე რამდენიმე კვირა ცდილობს, მაგრამ ვერ მოახერხა აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ინტერვიუს ჩაწერა. მიზეზად უწყება მოუცდელობას ასახელებს. ჟურნალისტი ამბობს, რომ საჯარო მოხელეებს მედიასთან ურთიერთობის კულტურა არ აქვთ. არჩევნების შემდეგ უფრო გამარტივდა ურთიერთობა, როგორც პრესის სამსახურებთან, ასევე საჯარო მოხელეებთან. თუმცა ვიტყვი იმას, რომ ზოგიერთ პოლიტიკოს და ასევე საჯარო მოხელეების უმრავლესობას აკლია ჟურნალ-მედია ასთან ურთიერთობის კულტურა, რაც იმაში გამოიხატება, რომ იგივე ინტერვიუს დროს, იგივე ინტერვიუს შეთანხმების დროს არის გარკვეული პრობლემები. ამხრივ ფიქრობ, ბევრი საქმე სამუშაო არ შესატარებელი, როგორც პრესის სამსახურების მუშაობაში, ასევე საჯარო მოხელეების და პოლიტიკოსების მუშაობაში. რადიო აჭარის ჟურნალისტია ტარიელ ცეცხლაძე, რომელმაც რამდენიმე დღის წინ ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ავთანდილ ბერიძეს პროფესიული რეპუტაციის შელახვისა და პირადი შეურაცხყოფისათვის ურჩიულა. მე დიმაქვს, რომ ქუთაისის სასამართლო მაინც აღადგენს ჩემს უფლებას, ანუ დაამტკიცებს, რომ ნამდვილად შეილახა ჩემი პროფესიული რეპუტაცია. 2013 წლის 21 იანვარს ნეპოტიზმზე მასალის მომზადების შემდეგ ავთანდილ ბერიძის ტრადიციულ პრეს კონფერენციაზე ავთანდილ ბერიძემ ჩემს მიერ მასალაში მოყვანილ ფაქტებს უწოდა ტყუილი, მე მიწოდა მატყვარა და მითხრა, რომ უნდა მრცხვენოდეს, იმიტომ რომ მსგავს მასალებს ვაკეთებ. არჩევნების შემდეგ ყველაზე ღია უწყება ჟურნალისტები აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს, მერიას, საკრებულოს და პროკურატურას ასახ ხელებენ. ესკო ნათი აროყვას რეპორტაჟი ბათუმიდან. მე მიხარია, რომ ამ სიუჟეტის ორი გმირი, ანუ ჩემი თანამშრომელი იყო მაესტროში სოფოჟღენტი ტატო ცეცხლაძე და სწორედ შეიძლება ცოტა მიკერძოებაში ჩამეთვალოს, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ მაესტრომ თანამშრომელთან აწილი, მათ შორის რეგიონების კორესპონდენტები, დროებით უხელფასო შეხვედრებაში გაუშვა. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ჩემმა კოლეგებმა მომეწოდეს. თითოეულ თანამშრომელს გადაწყვეტილება, როგორც ცნობილი გახდა, ეცნობა წინასწარ. ამის შესახებ ინფორმაცია, როგორც გითხარით, საინფორმაციო სამსახურის უფროსმა პირად საუბრებში მითხრა. აქვე შეგახსენებთ, რომ არხზე მიმდინარეობს რეორგანიზაცია, ფინ
finanțuri tvalsa zrisită, s-o ridicăm la un din ale romari sa apulis periodi, stiloven tehnicuri, kada i-ar agheba muahtina, rișem de gat, prograndiozul gegmebiac, de ce am scolegat subsulul, pe armata eu sta bune brivia, adritugian, matanam șomul bai se ugac zildeba. Ahla, pirda pirater și ceartot natia roqua, natia sahaun și dobis, didimad lobarom, zogadi surati, guacene tura hteba, ceareșme, ktaza prom iko galce mi sam bloc și te ce mi tanet amponi, ce ni studii stumaria, mam cu antrula de sarte și orisogam ce olba sa cartolos, media analitico sa unți damat avit informația, smogot vista și înșe sa zgrabă bogax, kitrobit da sa atunci amana de pirada ce în kitrob, romeli uțre bașent, iscola zegax în lida dacă tibi. Sărăm și două pisa, i-a reclamat că s-a amăvit, nu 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 Așchiret, ce înscrie tocmai spăsul xobei nașeve cuatrii. Să jero informații, rețeaua pășină când se acumulă. Să ministrul pact obrivat ce uzele belia am uzca biden. Să jero informații mireba. Rădăsăt zigbe, tocmai este gogona dilit. Zgoi s-a napirat de nașes măculă, bismarța dam tăuba. Tormet însă tânde, mă uțtil obdiră, și n-a gânsat cum de să ministru și cădame mă uțme bine, dame zustă bine. Este informația șe, să bem bude tuara. Sinem doresc pacto bude, mă scăuți tipis, este cât informații dădăst urbat, kicher simtero. Presiam să xori arpa, să xob țin zareb, să xoloa. Chiar este tavari bismarța o supresi bun mă uț, cu ceașit rămșe cu tăt cu am bismarța obțipeli și presiam să xob. Da, idee arti să gîți nația coltuis, rătăm gât să rătăt adgilzet. Stilops jurnalistăbi, jurnalistanat li moi pos informația, hteba centralul utreba și gada mi s-am arteba, gulismob de da calaxta, igve tunda ca ministru. Es ramdina da perhe ustaușat, mușa obis proces, dar am drept mokme de psharisese. Radcon da irakli me es problema akhla ukve naklebat moqts imitom rom metsxerxis sataupis ari tbilisi da chemi kolegebi adgelze tbilisi tsdiloben qola im kitkhvas da es vtkat pasukhis migeba esot miat interesebs da es vtkat me es tsualeba ar tumtsa adglobrivi media aris tsu dgheshi mashinat qiro desat me mushaobdi regionul televizias da gazetchi mudmivat tsirda informatsiis gadamotsmeba informatsiis migeba mudmivat miukhedavat imsa ro aqar aris autonomia akve goqs sami Biacarii sunt tauri pe umagă, sabio. Mudmivet, cirs, romigo, informația. Autis, hadeba, este rom, guami, samarte, bent, biliști. Magaita, cine a gândit să acumete sa ministru, procuratura, asta pe care ne-l vii sa ministru, razi țari competenturi, acearii sunt le vii sa ministru, cu atât, că se am să-mi chitobze pasul, sunt ca ziritad teme, ze mai, pasul, hisca, ze mai, uțe, sa cartos, gând le vii sa ministru, rad tauri, stau, cirs, da, autis, e o problemă, este cu atât centralizare poli sistemă. Natia, rogor, smei, au Nișne, patru nume am cu Andrul Adzia, ce ne gata ce mi stumari, s-ar tășoriso, cam ce olba sa cartulus, media analiticosi, me ptavazu pro mam bloc și gata ce mi spolum de iho, ce am tăiat ca campani, da, mă dupirul, ki tu așe îndasui, raga interesat, srogorț, regionist, armă, madgenel, mediaș. Avem profesor care îți trage cineva pentru că mamuca asta mai interesează rugur picrops media orice stormeti de la parlamentul arceane bise şemteg xomar imeorep simşet domeps rătz moxtau cu atorie te samtels. De așa. Tidi madluba pirolik şi nati esmi usamni mogu samnu vii tidi madluba împotrivă bisatuiz. Nati es care îți trage rătz cehi ba şemteg domeps rătz moxtau cu atorie te samtels. Ormagi mimartule barse, bătis probleme, bromilisari, centralize, cadamisa martuba, centralize, bătan, samtuha, aramatoa, ceris region și aramit, are autonomie, sacatul region și țarse bobs. Tviso privat, martalia, rogoțorieta, stormetul sigur, ca fizicul da pirispireba, da se șem de ce înseamnă și are, șem tvoșe gliana, sacatul sta region și ararism, magram, da muki de buliba, muhele, mimartavidan tuico, șenicine, după ce înseamnă tendenția în surilor. Cărșnii unor opiniuni, arăg mulțumit niște cărșnii lumii să surorilor. Am nevoie de democrație pentru proceste, altfel sunt arse bude să serom. Tu cât tu răgaz tendenții bine niște, visează una gătire de zi, una gaum de obiște. Xoloșeț nu măsura ce e, chiba să cătuloși, că orietă să amit zeli, an băt saurdot gulisc mobda, orietă să tot să program să cuteu tânu vârde bus revoluții și ne tu vârde mi-e tu cât atia credam te bicum kitxaf, madlo. Medii sunt chiar din șeț nu mi-ți dașuie ba.
tu xeli suplimis mkhridan tvkat zoli tsina xeli suplimis mier gamoqenebuli metodebis gagzeleba rogorts kho tvkat arasasiam mkitkhobis shemtkhovashi aradrouli pasvis gatsem media sasholobis romelis natsilobuli ratkmaunda problemas ukhnis media sasholobas tu media sasholobis mier etgvar tendentsia rom ai akhali xeli supleba aris modi vatsalot chota da rese gavakritikot rogorts praktika machvena tsina dros martla ormagis shetsoma iqo dashvili bunda ეხლა თითქოს შეინიშნება, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც ცოტა ადრეა თქვა თითქოს ტენდენციების შედარება მოხდეს, მაგრამ ნათია თავის კოლეგებთან ერთად ცოტა ხნის წინ საუბრობდა იგივე პროფესიულ რეპუტაციაზე და ტატო ცეცხლაძემ სასამართლოსაც კი მიმართა რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილება იქნეს მიღებული. ამ საკითხთან დაკავშირებით გაქვთ თუ არა პირადად თქვენ ინფორმაცია და ზოგადად რომ ვისაუბროთ პროფესიულ რეპუტაციაზე რამდენად ილახება კონკრეტული ჟურნალისტის უფლებები დღეს საქართველოში. დღევანდელ როდესაც საუბრობთ დღევანდელ მდგომარეობას სამცხოდ ვერ გავაცდები გავცდები თქვათ ადრე რა ხდებოდა საბედნიეროდ არ არის თქვათ შემთხვევები კერძო პირების მიერ თუ სამართალდამცავი ორგანოების მიერ ჟურნალისტებზე თავდასხმის შემთხვევები თუმცა რაღაც დოზით მაინც არის თქვათ ანტაგონისტური დამოკიდებულება აჭარის რეგიონში არაერთი შემთხვევა დაფიქსირებულა თქვათ ქალბატონათიესაც ჰქონდა ჩაი ვიდეოებიც არის გავრცელებული ბატონ ტატოსაც არ არის ეს რა თქმა უნდა მისასალმებელი ჟურნალისტის მოვალეობა არის პირველ რიგში ეთიკური სტანდარტების საფუძველზე მოიძიოს ინფორმაცია დაამუშავოს და გავრცელოს ის ამავდროულად ამ ეთიკურ სტანდარტებს წარმოადგენს მონიტორინგი ხელისუფლებისა ხელისუფლების მიმართ კრიტიკა ოღონდ ეს უნდა იყოს ობიექტური კრიტიკა და მოსახლეობის ინფორმირება არის შემთხვევები და ამას პრეცედენტული სამართალიც ადასტურებს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას რომ როდესაც ადამიანი არის პოლიტიკაში მას თმენის მეტი ვალდებულება აქვს იგივე კრიტიკული შეკითხების მიმართ თუ კრიტიკული შეკითხებისა თუ კომენტარების მიმართ ამიტომ რა თქმა უნდა ჩემი რეკომენდაცია იქნება და თხოვნა იქნება რომ ხელისუფლება უფრო თმობით დათმობით მოიკიდოს და არ იყოს ასეთი ანტაგონისტური დამოკიდებული იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს სუჩედეგს გამოიღებს და თავად ხელისუფლებაც უნდა იყოს დაინტერესებული როგორც ცენტრალური ასე ადგილი ხელისუფლება რომ გაშუქდეს ის მოვლენები რაც ხდება რეგიონში და იყოს ეს პროცესი გამჭვირვალე თუ მათ აქვთ პრეტენზია რომ ისინი საქმიანობენ კანონით შესაბამისობაში ეს არის იდეალური შესაძლებლობა მედია საშუალების მხრიდან გაშუქდეს არის არაერთი მედია საშუალება საბედნიეროდ რომელიც იძლევა შესაძლებლობას გავრცელოს შენ ინფორმაცია თუმცა რა თქმა უნდა პოლარიზაციის ესა საკითხი მაინც არსებობს თქვათ აპელაცია ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალასთან მაგრამ მაინც არავითარ მედია საშუალებასთან არ უნდა შევიდნენ პირდაპირ კონფლიქტში და ამბლად არ არის სასაშკელო თუმცა ალბათ ნათიასაც ექნება შეკითხვა და სანამ შეკითხვას დასწოს მამამდე ვიტყვი იგივე როდესაც ობიექტურობაზე ვსაუბრობთ რამდენად ობიექტური ან პროფესიული კუთხით თუ დგება ჟურნალისტი ამა თუ იმ თემის გაშუქებას საკმაოდ დიდი ნაწილი არის ქართის წარმომადგენელი მათ შორის ნათია როყაც ეს არის ერთგვარი გარანტი იმის რომ ვიღაც აკონტროლებს რამდენად სწორი მიმართულებით მიდიხარ ან თუ არ მიდიხარ ეს საზოგადოებისთვის ხდება ცნობილი. ეს არ უნდა იყოს თუ არა საკმარისი იგივე ჩინოვნიკისთვის, რომელიც აგრესიულად იქცევა, როდესაც ჩვენ ინფორმაციის მოპოვების პროცესში ხარ და ცდილობს ყველანაირი გზა ჩაგიკეთოს, რათა არ გახდეს შენთვის რეალური და ჯანსაღი ინფორმაცია ხელმისაწვდომი. ნამდვილად კარგი შეკითხვა არის, არაერთხელ მომისმენია ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, როგორც ცენტრალურის ადგილობრივი, რომ მე თქვა რაღაც ინფორმაციას მივაწოდებ, ჟურნალისტი არასწორად გაიგებს, ან როგორც უნდა ესე გააშუქებს და ასე შემდეგ. შესაბამისად, არსებობს სხვადასხვა მეთოდები, პრეს კონფერენცია, ყველა ჟურნალისტის მიმართ გადაცემა და ნამდვილად შანსი აღარ დარჩება იმისა, რომ შენს მიერ გაჟღერებული ინფორმაცია სხვანაირად იქნება ინტერპრეტირებული. შეიძლება ჟურნალისტს შენ გუნ გააკეთოს, მაგრამ შენ აი მან ასე განაცხადა, ეს ამ შემთხვევაში იქნება მოკლებული. რაც შეეხება ეთიკურ სტანდარტს, თქვათ რომ თქვათ მიესალმები რომ ყოველას ველოდნენ რომ უნდა იყვნენ ჟურნალისტიკური ეთიკის საბჭოს წევრები, მათი გადაწყვეტილება ჟურნალისტი იქნება თუ არა, მაგრამ არსებობს მაუწყებელთა ქცევის კოდექსი, ანუ მაუწყებლები ვალდებულია ქონდნენ ეს მექანიზმი, როგორც თქვენ გაქვთ ასე სხვა მედია საშუალებას. ამ შემთხვევაში ეს ერთ-ერთი გარანტია იმისა, რომ ხელისუფლების მხრიდან არ მოხდეს ჩარევა და ხელისუფლებამ არ გითხრათ
ai să se găsească, să se găsească. Martalia, ai să ai șepaseba subiecturi, șelba matar moițonut, magram, mat oltax, și să zile bumerul, mimarton cartias. Tu ai jurnalisti, cartis se vezi samțuharu, magram, tu ai jurnalisti madrul, mauț, că vezi, tanam șomul, romțari, o cartis se vezi. Se vezi mecanizația șelba mimartus, da, da, s-o sachetri. Ramdinat, მომქმედებ და ჟურნალისტი ეთიკურ სტანდარტებს ფარგლებში მოიტანოს მაგალითი როგორც ქვეყნის შიგნით ასე ქვეყნის გარეთ და ესე საჯარო დისკუსია დაიწყოს იმაზე და არა გადავიდეს დაპირისპირებაზე რამდენად სამწუხაროც არ უნდა იყოს ხშირ შემთხვევაში მაინც ხვდებით იმ პრობლემის წინაშე რომ კონკრეტული ადამიანი გვაწვდის სწორედ იმ ნიუს რომელიც თავად ჭირდება და აქ გაცლებით ნაკლებია თუნდაც ჟურნალისტური საქმიანობა იგივე ამა თუ იმ თემის ბოლომდე გამოძიების თვალსაზრისით ეს რა თქმა უნდა შეიძლება უმრავლესობაზე არ ვრცელდებოდეს გისმენათი Dacă ce e bacart, e schelom, e jurnalist, e psacare și mi-a dat un istor, magai te tacare, e televizii, dan, holod, sa informație, sam sa hori su prosia, cart, e schelom, e jurnalist, sam tu haro, sa jurnalist, e tan, ca sut, e saurit list, in, iradet me, sunt ca conde sau barde, tchaudi matro, mi-a dat un haro, cart, e schelom, e jurnalist, e brodis, tu ai nam cart, e swaput, zunebdit, sam tu haro, e tendenția, so girti, jurnalist, e picrops rom, mai ta actu, sunt ca cutari, eticuri nu. Urmebi, dar ce de bat, dacă ce-am ușaubulit documente, romnii s-au mutat, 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 s-au ეს თქვა უყურებენ არ ვიცი როგორ რა სიტყვა მოუძებნა მაგრამ უკვირთ ალბათ უფრო კარგი და შესაბერისი ეს სიტყვა იქნებოდა თქვენ როგორ ფიქრობთ ეს არის სამოქალაქო საზოგადოების განათლების დეფიციტი თუ ეს ისევ ჩვენი ჟურნალისტების და მედიის ბრალია რომ რეაქცია ეს თქვა კრიტიკულ კითხვებზე აქვს საზოგადოების ერთ ნაწილს დიდი მადლობა ნათია ჟურნალისტებიც არიან იმ საზოგადოების ნაწილი, რომელშიც ჩვენ ვართ, ჩვენც წარმოადგენ ასევე მოხელეებით. სამწუხაროდ ძველი ტენდენცია დღეს არსებული და კიდე გრძელდება, ეს არის პოლარიზებული გარემო. ანუ ეს გამოიხატება ვთქვათ, როგორც მედია საშუალებების აფილაცია, ანუ დაკავშირება ამა თუ პოლიტიკურ ძალასთან, ასევე ვთქვათ, მოსახლეობის მიმართ განწყობა. Შეიძლება არ მოეწონოთ, მაგრამ თუ იქნება ეს ობიექტური კრიტიკა ფაქტებზე დაფუძნებული და თუ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი ყოველას აქვს წვდომა ინფორმაციაზე და ყველა მიცით რა ტენდენციებია რა არის ეგრეთ წოდებული გადაღებული BBC სტანდარტი ხო BBC სტანდარტი არის მოძიება ინფორმაციისა ობიექტურად შეფასება გავრცელება და მიწოდება ძირითადი ტენდენციები ის არის. მე მესმის რომ კრიტიკული შეკითხვა არესიამოვნება მოხელეს რომელიც თქვა ჯერ არ გადაუწყვეტი ან არის საგადაწყვეტილება მიიღოს დარწმუნებული არა მაგრამ დღეს თქვა რაიმე საკითხის კრიტიკული შეფასება ან ერთის ხული ნეგატიურად გაშიქება შეიძლება მომავალში იყოს საფუძველი იმისა რომ ხელისუფლება თუ არასწორად იქცევა შეცვალოს თავის პოზიცია და მოსახლეობა ადრეთუგვიან გაიგოს სიმართლე ან არ უნდა მიიღოთ ყველა ინფორმაცია რასაც ხელისუფლება უგაძლებს ისე როგორც შეიძლება იყოს პოლიტიკური პარტიებიც ეს არის მათი ინსტინქტი უნდათ ის გამოჩნდეს ყოველთვის როგორც ყოველთვის კარგად ეს ხდება როგორც ჩვენთან ეს ხდება როგორც მაგრამ თუ ჟურნალისტი აქვს შიდა წმენა და პროფესიულ სტანდარტების გათვალისწინებით ხედავს რომ ეს კითხვა უნდა დაისვას თუ თქვა მოხდა ძარცვა იგივე თქვა ხულოს რაიონში პირობითად ვამბობ რატომ უნდა კომენტარი მიიღოს ჟურნალისტმა რამდენიმე საათის შემდეგ თბილისის საინფორმაციო პრესამსახურიდან რატომ უნდა ხდებოდეს რას წოდახმის წინ ათე საუბრობდა რატომ უნდა მიიღოს და რატომ არ უნდა გააკრიტიკოს ამის გამო შეიძლება იყოს იქ რაღაცა შიდა რეგულაცია მაგრამ მითითებები რო ის არ გასცემს მაგრამ ეს არის ნამდვილად კრიტიკული კითხვა არ მოეწონება კი ბატონო მაგრამ ეს უნდა იყოს ისეთი რომ იცით და ერთგვარი შეჯამება რო გავაკეთოთ დღევანდელი დღის გასული წლების განმავლობაში ყოველთვის იყო ერთ-ერთი მთავარ და მტკივნეულ საკითხად სწორედ მედიაში განვითარებული მოვლენები
Polo ertitalianu gulismo parcheonobis shemdeg periodis, sadgan archeonobis tsin igive dges tavrobashi arsebuli adamianebi gulis tsukhils gamotkvamde rom media iqo mikerdzoebuli an tavsufali medis arseboba kveqanashi iqo saptqis kvesh. Realurat kho mar sheinishneba davshot gagzeleba im zoli memkvidroebis romelits arsebobda, imto adre tu guian khelisuflebis tsarumadganas gatslebt upro komportulat miachnia tavi tu media misasargebut mushaobs da iknaklebi ikneba tundats tavsufali da realuri informația, am început să critic cam orice de smistină. La tu Freedom House is monatem să stau pe Covid, să catul jerki de medism cu trit, on tradițiun medias cum sunt radio televizia, aris nahevra tavisupali, internet is tavisupali, va bolu televiz monatem, bolu prehanavat mi scarta tavisupali, vigit is mihedrit. Mi se salme belierat, când ești gumarul barom, arăți că de ram din megavi mi-au magram za anișnulovan, e să gătesc cât fizicuri da pe dispere, ba, și nu este sitot scris în sac, sac minus ganhur celui drus, sap tășecna, e orice întoarce ce jur, dar arăți că aș grebu informații să avem nirod, magram, istrom, ca damuk idebule, baheli super, sunt hridan, șeit svala, tu sam arăise, romul sa sruelie, da, am dat mi-a magali timoțnos, pirol și tavo, jurnalistul m-a unda iron, a scus gălubă, da, idebule. Ano, este tema, unde ai jos, care mă tu jurnalistul este tema, romul este ușor, problema este nașită, care mă tu este jos, colegii uri solidaruba. Greșin, care am probleme este nașită, hal swaik neba, dacă nu, heli supleba, pascuz gebloba, roman uzrunel jos, jurnalistul este mier, tau isak minus ganhur seliba, criticuli, kitrubis. Ce dima globa, va tu numam caro mier, kada se mai șmona celeba, va tu mi dan, ce am tânăritat, întrupevo, da, natia ropa, metri arhis, jurnalisti, natia, dima globa, romu, va tu desa interesa informația, tumca bols, alba, te-ai făcut daskna romgava, că tot, unde au făcut rom, fidre, concretul, atheli supleba, istarumat, gânem, zavis, sau brept, sacerularis, maic, jurnalisti, epsa, da, ghive, presam, sahurșeori, sarcelubdes, kacilebi, jansar, urtertova, adgar. Șirșem trăiesc doar mati meșe obit credeba, ma tu informații armo pove bade chiar și eșla. Natia Didi Madlova, și unde șiens colegat fi strupt armat obiect, n-a xot tur organizat deba, ma ulenep, cu un șevet sadot etapa bruiat mi-a devenut. Tu al urirom raime seriozule probleme bistinașe, medis armo madgenle bise vara gmuștet. Reclamis truva, reclamis șiem de cuca business istrodat, iar șoel de studii stumar tenertat prundeba. Didi Madlova, te-a dat gadețe în spălă, se arată gavar cu iotra, te-am scuis zadeps, tavari sa informații o gamușe, bați hasa, ati stui slevan, geava și ciuli guverteba. Sa gam și dobi slevan. Ibat unu gavar cu iot, sa gam și dobi sa irak, imu gledim teme vișe sa he promul zet, slad zusta de ca ce visa uret. Mes hei arhi dacar buli ganzi scoal da coaler în muzeu și specialul comisia și ei nu mă gleba cu dați că buli era șestu ma da ușo gamu zebam, dați că bian muzeu mi-a nam și un lebirat un miuti ca gamu zebam norios unicaluri sa mahis nesuat, tocume ce scoas arco pagida la vară de bia cu samar tăldam sau zarsu de natic vișem de mes hei arhi. Exkluziuri temis gagzeleba nahet tavar gamushebashi. Canonis ra punctebi dairgo Tengiz Gunavas gatavisuplebit juristebis informaciit Mihail Saakashvilma samagrebos qopili gubernatoristvis nasamartleobis mukhsnit sisxlis samakhlis kodeksi da konstitutsia daarguia prezidenti upleba musiliam mzhjavdebuli sheiqalos magram ara aks upleba ara sajel mukhtil pirs nasamartleoba mouksnas shesabamis ganmartebebs dges ara samtorobobebi da juristebi aketeben paralelat Gunavas personit gamozieba kidev ertkhel interesdeba ramokta 5 tsilis tsin samagreboshi ratom CMS politsiis mashindelma magalchinosnema Tengiz Gunavam da megis kardavam zugdideli ekim Rasambuven prezidentis gankagulebaze specialistebi da rasapirebs tsikhidan gamotsuli qopili magalchinosani detalebi is mtavar gamshebashi. Sakstatis ahali kuleva 2013 წლის იუნიში რეალური მთლიანი და პროდუქტის ზრდა მინუს 0.8% შეადგინა. თემას დღეს პრეზიდენტის საგანგებო განცხადებით ეხმაურება შეფასებები კეთდება სახელმწიფო უწყებებში, არის თუ არა მონაცემები საგანგაშო. Დასამბობენ ექსპერტები და მინისტრთა კაბინეტის წევრები, რა გახდა ეკონომიკური ზრდის შემცირების მიზეზი და როგორ აფასებენ პრეზიდენტის განცხადება სპეციალისტები თემის დეტალები. Რამდენი საგანგაშო Arăstori sa transferă politica, arăstori managementul, tu moțina ardege bundi sizliere, ratom damarts, dar Tbilisi Dinamo sa și neau șehodra și Bucharest este iau asta în campionta ligii smesa mesa calificația o etapă de nulitori zagebuni macidan, el te trișe în decșefa se vei vichete, va gulșe mat ghivata pare urat, sa putar musa zrebeți gamut cu un Dinamo sa vetelan pe rul televide sportului jurnalist pe sa putare poziția macis, dar sulebi șemde, Dinamo sunt taur mațu pe mat dușa nu hei mat da fixira. Maci șem gomi comentare bi da analizi nahet, resim taur gamut șebași. Ertmanski da aflobit 45 წუთში შეხვდებით ასე რომ დროებით.
Dacă mă dăbăt armatele uscii sub plevan, dai ulde tim tavar să informații o gamă și obas, tai capitolul nata epicentrul care începe tobit cazul, tăi depuse drăguț.